საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით ყველას დიდი სიყვარულით. ეხა ერთი წუთი უნდა დავველოდოთ, სანამ თქვენთან გამოჩნდება. Და რომ გამოჩნდება, აბა გულები დამიწერეთ. Დღეს გვექნება ძალიან საინტერესო შეხვედრა. Მე მინდა რომ უპასუხო თქვენ კითხვებს. Მინდა რომ ის რაღაც ანუ ძალიან ისე ამომწურავად უპასუხო თქვენ კითხვებს, იმიტომ რომ სხვა ლაივებში კარგად ვერ პასუხობ ხოლმე და ეხლა მინდა რომ აი გულები წამოვიდა. დიდი მადლობა. Ხო, თქვენი ისინი მოდის სადღაც ალბათ ნახევარი წუთიდან 50 წამამდე დაგვიანებით რა, ინტერნეტს გააჩნია. დღეს გვექნება ძალიან საინტერესო თემა. ეს არ როგორ შევცვალოთ ჩვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. საღამომშვიდობისა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს უჩა. აი ეხა უჩა ყვებოდა რომ ესო რა მდგომარეობაო რა, ანუ სიხარულს განიცდის და აქვს ამბები ჟვანტელები სხეულში და ნუ რეალურად ეს არის რა ბედნიერების მდგომარეობა. ბედნიერება არის სიხარული ჩვევაში. ადამიანი ჩვევების არსებაა და ყველაფერი რაც კი ჩვენ ვიცით, ეს არის ჩვევა. მაგალითად ჩვენ რომ სიარული ვიცით, ესეც ჩვევაა რა, ნუ ამას სწავლობდით თავიდან, ბევრჯერ ვიქცეოდით, ნუ ეს არ გვახსოვს რა. ნებისმიერ რამე ხელს რო რაღაცას კიდებ და ვიღებთ, ესეც ჩვევაა, თავიდან ვერ ვიღებდით, პატარები რო ვიყავით და სწავლობდით და სწავლობდით ამას. საღამომშვიდობისა. ძალიან მიხარია თქვენი ესეთი პოზიტიური სიტყვები. აი ორი წუთი გავიდა, მოდით ახლა მე გადავაზიარებ ჩემ ჯგუფებში, მანამდე თქვენც გადააზიარეთ და დავიწყოთ, ერთ წუთში დავიწყოთ. თან მე ხა გავხსნი რომ აქედან კომენტარები აქედან წავიკითხო. აი სულ ერთი წუთი და დავიწყოთ. თქვენს მანამდე გააზიარეთ. მე გავაზიარე ყველგან. საღამომშვიდობისა. მოდი ხა ეს კომენტარებს მე ისე გავაკეთებ, რა კარგად დავინახო, რა არაფერი არ გამექცეს. უნდა შევიჩვიოთ ბედნიერება. თვითო უქმედებაში თუ ვერ დავინახავთ ბედნიერებას, ისე ვერ შევიგნოთ დიდ ბედნიერებას. მე ხომ გეუბნებით, ბედნიერება არის სიხარული ჩვევაში. რას ქვია რა და შეიგნოთ? უბრალოდ თქვენ უნდა ამეორო თქვენი სასიხარულო მდგომარეობები. აი რა არის სიხარული? ხო, მადლიერება სიხარულია. თქვენ ყოველი წამის მადლიერი თუ იქნებით, მადლიერება გამოყოფს სეროტონინს. ეს სეროტონინის გამოყოფა გახდება ჩვევაში, თუ თქვენ ყოველი წამის მადლიერები იქნებით, რომ ცოცხალი ხართ. და ჩვევა რო გახდება სეროტონინის გამოყოფა, ეს არის ზუსტად ბედნიერება. ანუ ბედნიერება არის სიხარული ჩვევაში. ბედნიერება არის მდგომარეობა, რომელიც მიიღწევა ეს სიხარულის ბევრჯერ გამეორებით. და ზუსტად იგივე არის დეპრესია, არის სტრესი ჩვევაში. როგორც ბედნიერება არის სიხარული ჩვევაში. ამას თუ მიხვდებით ძალიან მაგარია რა. ანუ ადამიანი ჩვევების არსებაა და რაც თქვენ არ მოგწონთ, ჩვეულები რაც შეგიძლია თქვენ ჩვევიდან გააქროთ, თქვენი ცხოვრებიდან და ნებისმიერ ამე რაც დადებითია, აი მაგალითად ეს რა, მადლიერება გამოყოფს სეროტონინს. და ეს სასარგებლო ჩვევაა, ის უნდა დანერგოთ თქვენ ცხოვრებაში, სულ უნდა ამეოროთ ის.
თქვენ შეგიძლიათ ყოველი წამი მადლიერი იყოთ სამყაროსი და გიყვარდეთ სამყარო და თქვენ გამოყოფთ ოქსიტოცინს და სეროტონინს, ორ ბედნიერების ჰორმონს. Საღამში დოვისა, პრიმიტიული კითხვა, მაგრამ სამსახურს ვერ ვნახულობ, როგორ მომიზიდო მადლობა. Vizualizarea unda moahtinot, unda moahtinot, siuhis vizualizarea, siuhis vizualizarea, nici nu am să rom, dar mă idginot rom, tu ești mo sau alga cu tveuri. Tanha, da, vizualizarea unda moahtinot, am tu ești sam sa huris. Am și dobisa, madlova hareva, am și dobisa, bednieri, oare academii se ertertit sa euri rom cu ea, am cursis ca ulișem de boam, raviram și ei sau ce-mi scop. Madlova Rusan, Magarihan, Saram și Dovisa. Mets Magas v-am băbrum, da, șevic zonota, șevic ciuiot. Camar Giova, Saram și Dovisa, Saram și Dovisa. Pirot, gestre, Zalian, mă interesează. Zalian s-a interesat și Kneva. Mă rog, mecnerul a dat sa butebul, scoera pers, ar fi fi se tragat se, s-ar fi scadat, mă s-ar fi ilevara. Mă duc, kit hobby rad ganara, rischer, mă duc, mogi hobby, mașin drevan del temazu, sa ubrut, sa nam kit hobby, sa mu otan mernel la gipa suhep. Get cu trom dres da iți cocioeni, curse, bismeu, se nakadi, adres nakadi, ohut cu iriani. Da, e ca o de texcuiriani. Imitam Roma, ezerti cuira gawaketet, gasa hurebeli cuira, ampirul ert cuira suadzleut. Hormone, bednire vis hormone, vis cam opaze, savardi și oeps. Ai hual magalitat, pirul el dau alebari, nu rezin kitit scheben, ahel ze rezin ca si keteben, da. Hovel tu trotu negativ, ad picrops, adam, ja ne-am rezin ca si scapuneps. Dar nu zale magram okmedeps. Ce ule briva, de hmare, va zale magram. Am maune ciobi, am o zircoașira. Modite, ha, dau iscot dreondel ciobi, tema. Da, dreondel ciobi, tema. Rogor, șeu, solo, scorbe, ukete sobisken. Da, me get uite, hai, martiva de greve, get uite pasul. Rogor, unde șeu, solo, scorbe, ukete sobisken. Ciobi, unde vii, hot, harmonia și sam carostan. Tu, ciobi, knebi, harmonia și sam carostan. Ჩვენ შევცვლით ჩვენ ცხოვრებას უკეთესობისკენ. Მოდი ახლა გავშალოთ ეს თემა და რას ნიშნავს სამყაროსთან ყოფნა ჰარმონიაში. Ну რეალურად თქვენ იცით უკვე რომ თუ თქვენ სამყაროსთან იქნებით ჰარმონიაში თქვენ ცხოვრებაში მიაღწევთ წარმატებას, იმიტომ რომ სამყარო შეგიწყობთ ამაში ხელს. Ნახეთ რას ნიშნავს სამყაროსთან ყოფნა ჰარმონიაში. თქვენ ამ მასტერ გასაღების მეთოდიდან ან ჩემი ვიდეოებიდან გაიგებდით რო ყველაფერი, რაც კი მატერიალურ სამყაროში არის, რასაც ჩვენ თვალით ხედავთ, ეს არის აზრების შედეგი. Ყველაფერი არის აზრების შედეგი. Მაგალითად, ნებისმიერი ნივთები და რაღაცეები არის ადამიანის აზრების შედეგი. Და მაგალითად, მცენარეები, ცხოველები და თვითონ ადამიანები და ყველაფერი, რაც ცოცხალია, არის სამყაროს აზრების შედეგი. Ეხლა როგორ აზროვნებს სამყარო? Როგორია სამყაროს აზრები? Tu ჩვენ ვიცით როგორია სამყაროს აზრები და თუ ჩვენი აზრებიც იქნება იგივური ჩვენ ვიქნებით სამყაროსთან ჰარმონიაში. Და ნახეთ როგორი რაღაცა. Მე ბევრჯერ მითქვია ჩემ ვიდეოებში რომ ჩვენი ფიზიკური სხეული არის კომპასი ამ სამყაროში, ფიზიკურ სამყაროში და ის გჭირდება ჩვენ იმისთვის რომ გრძნობით გავიგოთ რა არის ჩვენთვის სასიკეთო და რა არის ჩვენთვის საზიანო. Ანუ სულ ორი შეგრძნება, არის სასიამოვნო შეგრძნება და არის არასასიამოვნო შეგრძნება. Ამ შეგრძნებებს ჰორმონები იწვევენ ჩვენ სხეულში. ბედნიერების ჰორმონები იწვევენ სასიამოვნო შეგრძნებებს, სტრესის ჰორმონი იწვევენ არასასიამოვნო შეგრძნებებს. Თუ ჩვენ ჰარმონიაში ვართ სამყაროსთან, ჩვენი სხეული ბედნიერების ჰორმონებს გამოყოფს და ამით უნდა მიუხვდეთ. როდის ვართ ჩვენ სამყაროსთან ჰარმონიაში ჩვენი აზროვნებით. Ჩვენ არავის არაფრის შეკითხვა არ გჭირდება. Საერთოდ არავინ არ გჭირდება მასწავლებელს თუ ჩვენს ხეულს მოусმენთ. Და ვკითხავთ რა არის ჩვენთვის კარგი და რა არის ჩვენთვის ცუდი. Თუ მაგალითად ეკოსისტემა და გონება ილუზიების დიდო სტატია და ბევრი მეები შეუძლია შექმნას და ამ მეებით გელაპარაკოს. Ანუ ეს ეკოსისტემა აკეთებს ადამიანს აზრები რომ მოსდის.
ეს ეგოსისტემა უგზავნის ამ აზრებს და თვითონ ბევრ მეებს ქმნის. Და არის ილუზიების დიდო სტატი, გონება. მისი ენა არის აზრები. Ხოლო ფიზიკური სხეული არის ყველაზე მორჩილი. წარმოიდგინეთ, მისი ენა არის მხოლოდ გრძნობები. Სუ არის ორი გრძნობა, სასიამო გრძნობა და არასასიამო გრძნობა. Და როდესაც ჩვენ ვტანჯავთ ჩვენ სხეულს, ის არასასიამოვნო შეგრძნებებს გვაძლევს და გვეხვეწება, რომ ნუ მტანჯავთ, ოღონდ მას არ შეუძლია ამის თქმა, უბრალოდ შეგრძნებას გვაძლევს. Და ის რო იტანჯება, გვაძლევს არასასიამოვნო შეგრძნებებს, ხვდებით. Და როდესაც ჩვენ სასიამოვნო შეგრძნებებს განვიცით, ესე იგი სწორ გზაზე ვართ, ესე იგი სწორად ვაზროვნებთ, ესე იგი სწორად მოქმედებთ და ესე იგი ჩვენ მიერ შექმნილი გარემო უსაფრთხოა. Რეალურად ჩვენი გარემო არის ჩვენი აზრობის შედეგი. ხო? შეიძლება თქვათ, ნუ ახლა როგორ შეიძლება ჩემი გარემო იყოს ჩემი აზრობის შედეგი, როცა გარშემო ამდენი რაღაცა ხდება. Ну, асе ту исе, თქვენი სამყარო არის 100%-იანი თქვენი აზრების შედეგი, იმიტომ რომ რაც თქვენ არ გაგიაზრიათ, იმას უბრალოდ ვერ დაინახავთ. Რაც თქვენ ქვეცნობიერში არ არსებობს, იმას უბრალოდ ვერ დაინახავთ. მოდი, აბა გადავკითხოთ, თქო რა რამე კითხები. საომშვიდობისა, როგორ მიყვარს თქვენი ლექციები. ძალიან დიდი მადლობა. აი ძალიან მახარებს ესე თქვენი სიტყვები და მეც უფრო მეტი მინდა რომ მოგიყვეთ ხოლმე. ისე ძალიან მიხარია რომ გიყვებით ხოლმე რაღაცეებს. საომშვიდობისა, საუკეთესო ხარცი ამონები ჩავერთვების შემდეგ წელში. დიდი მადლობა ხო, თქვენ მოწერილი ქონდათ და მე მაინც ვიტყვი რომ იცით რა არის, ჯერ ეს ეგო გიკეთებთ, რომ ეგო გიკეთებთ იმას, რომ არ გაძლევთ საშუალებას, რომ აი ეს ვარჯიშები გააკეთოთ, რა, ანუ გზღუდავთ. რატო აკეთებს ეგო ამას? ამას აკეთებს იმიტომ, რომ ეგოს არ შეუძლია ხვალინდელ დღეზე ფიქრი. ეგო ფიქრობს აი აქ და ახლა მარტო. და მას აქ და ახლა ეგოსისტემა, თქვენიცით რა არის, ეს არის თავის ტვინი. და მას აქ და ახლა ენერგია ჭირდება, რომ სხეულის სიცოცხლე უზრუნველყოს, ხო? და თქვენ რომ ასე უბნებით, რომ მოდი მე დღეს ვივარჯიშებ, ხვალ ვივარჯიშებ, ზეგ ვივარჯიშებ, დავხარჯავ ენერგიას, მაგრამ შემდეგ ერთ თვეში მე ეს უფრო მაგრა დამიბრუნდება, ეგოსისტემა ვერ იგებს. მას არ შეუძლია ხვალინდელზე და ზეგინდელზე ფიქრი. ის ფიქრობს მარტო აქ და ახლა და ამიტომ არის, რომ არ იძლევა ენერგიას და არ გაკეთებინებს რაღაცეებს. Ну реально, эс экосистема არის ჩვენი სხეულის შესანარჩუნებლად შექმნილი. Убралод ცოტა პრიმიტიულად აზროვნებს, შაბლონებით აზროვნებს. Თავორე ჰარმონია კონდეს სამყაროსთან. ცოტა რთულია, მაგრამ იცით რა, არ არის რთული, ხომ გეუბნებით, ჩვევა რა ყველაფერი. Убралод უნდა დავიწყოთ საკუთარ თავზე დაკვირვება. დავაკვირდეთ ჩვენ აზრებს, ჩვენი ყოველი აზრი იძლევა შეგრძნებას. ანუ ემოცია აზრის გარეშე არ არსებობს. ემოცია არის აზრის გაგრძელება. საომშვიდობისა, საომშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა გულებისთვის. საომშვიდობისა, ბედნიერებისა, ჩემ ძირფასე რომ მიხარია შოთა თქვენი გავრცელებული სახიდანო. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ანა. ძალიან მიყვარხართ. მაგრამ არც იმდენად რთულია რომ ცუდად არ ღირდეს, რა თქმა უნდა. უფრო სწორად მარტივია, როცა სწორად მიგგონსავთ. რა თქმა უნდა, კი. რთულია თუ არ ვიცით როგორ რა გავაკეთოთ, მაგრამ უკვე როცა ვიცით როგორ რა გავაკეთოთ, შემდეგ უკვე ყველაფერი ძანადვილი ხდება. საომშვიდობისა. ძალიანაც მნიშვნელოვან დეტალებს ხსნით უმარტივესად. სერიოზული ფიზიოლოგიური დაბრკოლება გადავლახეთ თქვენი მეშვეობით, მადლიერი ვარ. ძალიან მიხარია, იცით როგორ მიხარია ესეთი მეებს რომ მიწერთ. და აი ძალიან მიხარია და უფრო დიდ სიყვარულს გიგზავნით და აი ძალიან მახარებს თქვენი შედეგი, ამაზე ბევრს ფიქრობ და სულ უფრო მეტ სიყვარულს გიგზავნით. რაც საჭიროა საერთოდ ეგოსისტემა რას გიკეთებს. Модит кинат вилапароკოთ ამ ეგოსისტემაზე საერთოდ რა არის, ხო, ეს ეგოსისტემა. Ну реалурат ეგოსისტემა არის ის გველი, რომელმაც ადამს და ევას აჭამა ვაშლი. Реалурат ადამი და ევა არის საწყისი, ქალის და კაცის საწყისი.
Da, ეს გველი არის ეგოსისტემა. Და ნახეთ რა არის. Როდესაც აი ეს ეგოსისტემა ვაშლი არის როგორც მატერიალური რაღაცა აღებული და ნახეთ ადამი და ევა არის ქალის და კაცის საწყისი ადამიანში. Და ანუ ადამიანმა როდესაც ღმერთის სიყვარული გაცვალა მატერიალურ საგანში, აი მაშინ გამოაგდო ტამოვი და ის ედემიდან, ხვდებით? Და თუ ამ სიყვარულს უკან დაიბრუნებს ადამიანი უკან დაბრუნდება ედემში, ხვდებით? Ანუ ეს არის რა. Აი ხო ძალიან საინტერესოა, ხო? Da, ecosistema არის ეს ogon ristuis iqo nakhet es ecosistema shekhnili. Ecosistema არის tavis tvini, zurgis tvini da cerebrospinaluri nervuli sistema, igive centraluri nervuli sistema. Da ristuis gchirdeba, kho is chvenis gchirdeba garemos aghsakmelat khuti gznobit, qnosva, gemo, smena, khedva da shekheba sitpositsivi shegzneba. Magram es shegznebebi iluzorulia. Anu chven am aparatit cheshmartebis akhma ar shegvizlia, imetoro chven ვიბრაციებს ვიღებთ, ამ ვიბრაციებს ჩვენი აპარატები ამუშავებს, გარდაქმნის გრძნობა და გრძნობა შემდეგ ტვინსაც წვდის და ტვინი აღიქვავს. ოღონდ ეს აღქმა ილუზორულია, იმიტომ რომ ჩვენ რო შორს უყურებთ, ჩვენ დაგვიანებით ხედავთ, მზეს რო უყურებთ, 8 წუთით გვიან ხედავთ. რაც უფრო შორს ვიხედებით, უფრო გვიან ხედავთ. ანუ ჭეშმარიტებას ვერ ხედავთ. Და თუ ძალიან შორს ვიხედებით, საერთოდ წარსულს ხედავთ. Და წინადაც მოუყვევი, რომ ეკლესიაში რო უყურებთ, ხედავს ზარი. Goni aru zari khmas aurtseles, arda khma arsat ar ari. Zari aurtseles aeris rxevas, es rxeva apks khdeba, es apki imistvis ari rom rxeva aghikvas, es rxevas aghikvas da gardaknis impulsa da chven twinshi shemdeg khma aris. Anu khma mkholo chven twinshia da arsat svagan ar aris. Zari makaria khedva. Chveni ori nakhivarsfero, magalitad martsxena nakhivarsfero, pasukhismgebelia sxeulis marjvena natsilze. Da marjvena nakhivarsfero პასუხისმგებელია მარცხენა ნაწილზე. Და ხედვა მარჯვენა თვალი, მარცხენა თვალს ხედავს მარჯვენა ტვინის კეფის მხარე, წარმოიდგინეთ. Და მარჯვენა თვალს ხედავს კეფის მარცხენა მხარე. Და ეს ხედვაც შემოვრუნებულია, ადამიანი შემოვრუნებულად ხედავს. Ეს ყველაფერს იმიტომ გიყვებით, რომ ეს გარემო არის, გარემოს აღქმა არის ილუზორული. Da, ეს იმიტომ არის, რომ თქვენ ბევრი რაღაცები უფრო გრძნობით უნდა შეიგრძნოთ, ვიდრე ხედვით დაინახოთ. Იმიტომ რომ თქვენ შეგრძნება შეგიძლიათ ყველაფრის. Ხო, კიდე ეგოსისტემა ნახეთ რას აკეთებს. Ანუ ეს ეგოსისტემა ამას აკეთებს, კიდე ნახეთ რას აკეთებს. Ის განაცხოვებს და განსჯის. Ყოველთვის ტვინი ორ რაღაცას ადარებს და იძახის, რომ ეს კარგია, ეს ცუდია, ეს მაღალია, ეს დაბალია, ეს ლამაზია, ეს მახინჯია. ორ რაღაცას ყოველთვის ადარებს და შემდეგ ერთს ირჩევს. Და პასუხისმგებელია ამ არჩევანზე. Ასევე ცნობიერ გონებაში, თავის ტვინში, მოთავსებული ეგოსისტემაში, მოთავსებულია ნებისყოფა და ნებისყოფიდან მომდინარე ძალა და ეს ნებისყოფა ვარჯიშით ვარჯიშდება. ამისთვის საუკეთესოა ეს აფირმაცია, რომელიც მეოთხე გაკვეთილშია ჩვენთან მასტერ გასაღებში. Და ასევე ეს ეგოსისტემა არის ქვეცნობიერის ბრძანებელი და მცველი. ბრძანებელი არის, იმიტომ რომ გამეორების გზით და აზრების გაგზავნით გზით, ვიზუალიზირებით, გრძნობით, შეგრძნებით ან საკუთარი თავის დარწმუნებით აპროგრამებს ქვეცნობიერს. Da, მცველი არის კარის იმიტომ, რომ როდესაც რაღაცა ნეგატიური აზრი მოგივათ, თქვენის გრძნობით არ უნდა შეიგრძნოთ. Აი რას ქვია გრძნობით შეგრძნება? Ნახეთ, აი უყურებთ ტელევიზორს და ხედავთ რაღაც ტრაგედია ხდება, უმიმიდის ან საშინელება ხდება. Და თქვენ თავი გავიწყდებათ, გადადიხართ როლში, წარმოიდგენთ, რომ იმ ფილმის მოქმედი გმირი ხართ. Da, emoțiile განიცდით. Da, ეს ცუდია რა, ანუ თქვენ ამ მას რა ქვია, ნეგატივს უშვებთ თქვენ ცნობიერში, ხვდებით? ესაა კარის მცველობად ყოფნა. საღამშვიდობისა, შოთა გვიხარიხარ მე და ჩემი პატარა გოგონა გიყურებ თქვენ დამსახურება, რომ მე შვილი მყავს თქვენ ძალიან დამეხმარეთ და მადლობა სამყაროს თქვენი თავი რომ გამაცნო. Ini karchaus teos ver nishna madlova sam mentores.
Mako, ძალიან მიყვარხარ. ძალიან დიდი მადლობა. Შოთა ვარსკვლავებს გიგზავნი. Ეკა, შენი კამკა. Ma, toată. ძალიან დიდი მადლობა, ციალოდეიდა. Mă gândesc că ის არის რა ქვია, anu mă ხო ცხოვრების სისამა აქვს, რა, დოფამინი აკეთებს, ამას რომ თვალები გიბჭყინავს და მე ხო ცხოვრება მიხარი, anu ხო ეგ არის, რა, ცხოვრების სიხარული აქვს, თვალები რომ გიბჭყინავს და ალბათ ეს დოფამინი აკეთებს ამას. Მეც გამომადგა თქვენი მოსმენა სტრესის პერიოდში, მადლობა. ძალიან მიხარია. Იცით რა არის ეს მოსმენა? Ai ხა გეტყვით ნახეთ როგორი რაღაცა ხდება. Რეალურად რატო არის რომ ადამიანი რაღაცას ფიქრობს და ვერ აკეთებს? Ხო, რატომ ხდება? Ხო, ეს აი ფიქრობს რაღაცას და უნდა რომ გააკეთოს, მაგრამ ვერ აკეთებს რა. Აი რატომ ხდება? Ხო, ესე. Იმიტომ რომ აი წეღან როგორი უგნებოდი თავის ტვინში ცნობიერ გონებაში ერთ-ერთი ფუნქცია არის ნებისყოფა და აი ნებისყოფიდან რა ძალებით მომდინარეობს. Ნახეთ რა არის ნებისყოფა. Თქვენ იცით რომ ცოდნა ძალაა და ეს რას ნიშნავს? Ნებისმიერ რამე თქვენ გარეთ ძალად რომ გამოავლინოთ, ეს ძალა მარტო იმას კი არ ნიშნავს, რომ რაღაცას აწევს და გადადგავთ. Ანუ ძალა ყველაფერი, რაც თქვენ შეგიძლიათ. Შეძლება, ანუ ეს ძალა სიძლიერე. Ანუ ეს ცოდნა, რომელსაც თქვენ გარეთ ძალა დავლენთ, ეს გაივლის ნებისყოფის მექანიზმს და ნებისყოფა ძალიან მაგარი სიტყვა ნების ყოფიერებაში გამოავლენ. Ანუ ნება გვაქვს და ყოფიერებაში ვავლენთ, ესე იგი ძლიერი ნებისყოფა გვაქვს. Და თუ ნება გვაქვს, ფიქრობთ რაღაცას და ყოფიერებაში ვერ ვავლენთ, მოქმედებაში ვერ მოყვავს, ესე იგი სუსტი ნებისყოფა გვაქვს და ენერგია გვაკლია. Ნახეთ როგორი რაღაცა ადამიანში არის ორი ტიპის ენერგია. Ერთს ეძახიან ფიზიოლოგიურ ენერგიას, რომელსაც ჩვენ ვიღებთ საკვებიდან და ის გვჭირდება ჩვენ რაღაც მოძრაობების შესასრულებლად, აი ხელს რომ ვიქნევ ან რომ ლაპარაკობ, ეს რაღაცეების გასაკეთებლად ან გადასაადგილებლად. Და მეორე ენერგიაა კიდე, ზოგი ეძახის თავისუფალ ენერგიას, ზოგი ეძახის კოსმიურ ენერგიას. Ეს მეორე ენერგია ჩვენ გვჭირდება სააზროვნოდ და ჩვენი აზრები რომ მატერიაში გამოვლინდეს. Სალამი ნიკუშ. Რომ ჩვენი აზრები მატერიაში გამოვლინდეს. Და ნახეთ როგორი რაღაცა, თქვენ რო უყუროთ ნებისმიერ რაღაცა ეს მედიტაციებს, სავარჯიშოებს, თქვენ გაიგებთ, რომ ადამიანის მეორე სხეული ჩვენ ერთდროულად ბევრ სამყაროებში ვცხოვრობთ და ადამიანის სხეული გარდა ფიზიკური სხეულისა კიდე შვიდი სხეულისგან შედგება. პირველი არის ფიზიკური სხეული, ეს რასაც თვალით ხედავთ, და მეორე არის ეთერული სხეული, ეს არის იგივე ენერგეტიკული სხეული. Და ნახეთ როგორი რაღაცა, როდესაც ადამიანს ძინავს, აი ეს ეთერული სხეული ევსება ამ კოსმიური ენერგიით. ოღონ ძალიან ცოტაზე ევსება. Და ძალიან მაგარ ევსება ამ კოსმიური ენერგიით, როცა მდუმარებაშია. Და ეს ენერგია არის საჭირო დაავადებების განსაკურნად კიდევ. Და ამ რაღაც კაიგ რაღაცების შესასრულებლად. Და ჩვენ კურსებზე რო ვარჯიშობენ ადამიანები, ანუ ჩვენ კურსებზე ჯანმრთელობის სავარჯიშოებია, სადღაც ბოლოშია რა, და ადამიანები სანამ ამ ჯანმრთელობის სავარჯიშოებამდე მივლენ, უკვე ჯანმრთელდებიან, უკვე რაღაცა ისეთი დაავადებები აქვთ მოცილებული, რომელსაც არ მუშავია. Და ძალიან ბევრი შემთხვევა იყო ეგეთი ჩვენთან, რომ ადამიანები აი საერთოდ იმ დაავადებას უბრალოდ ფიქრობდნენ, რომ ამ დაავადებას მერე მივხედავთ რა, ჯერ რაღაც განვითარდებით და რაღაც, ამ განვითარების პერიოდში დაავადებები თავისით იკურნება. Იმიტომ რომ ჩვენ ვასწავლით როგორ გამოიყოს სხეულში ბედნიერების ჰორმონები და დღეს მეცნიერულადაა დამტკიცებული რომ ერთადერთი განკურნავი არის ბედნიერების ჰორმონები და წამლის მოქმედებაც დამოკიდებულია პირდაპირ ბედნიერების ჰორმონებზე. Და ეხლა ნახეთ მაგ რაღაცას მოგიყვებით. Რწმენა არის მაღალვიბრაციული და სამყაროსთან არის ჰარმონიაში. Ანუ ჩვენ თუ რაღაცის გვწამს, ჩვენ მაღალვიბრაციულად ვაზროვნებთ და ჩვენი ენდოკრინული ჯირკვლები გამოყოფენ ბედნიერების ჰორმონებს. ჩვენ თუ რაღაცაში ეჭვი გვეპარება, ჩვენ დაბალვიბრაციულად ვაზროვნებთ, არ ვართ სამყაროსთან ჰარმონიაში და ჩვენი ენდოკრინული ჯირკვლები გამოყოფენ სტრესის ჰორმონებს. აი ნახეთ, რწმენა და ეჭვი, ხო აი გაიაზრეთ უბრალოდ რა არის რწმენა და რა არის ეჭვი. აი რაღაცის რო გწამს, მაგალითად ბედნიერების ჰორმონებს გამოყოფთ. რაღაცაში ეჭვი რო გვეპარება, სტრესის ჰორმონებს გამოყოფთ. ეხლა რატომ არის რომ წამს კარგია და რატომ არის რომ ეჭვი გვეპარება ცუდია?
ყველა ეს ნეგატიურ რაღაცა საწყისი აქვს ჩვენთვის სასარგებლო. მაგალითად ეჭვის. ეჭვის აეჭგებადება რატომ იცით, რომ ეჭვის საწყისში გვანიშნებს ჩვენ იმას, რომ ჩვენ ცოდნის ნაკლებობა გვაქვს. Tu ეჭვი დაგვებადა რაღაცის მხრივ, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ცოდნა უნდა გავეღრმავოთ. Tu ეს ეჭვი დაგვებადა ურთიერთობაში და ის ადამიანი არ გვაძლევს იმის უფლებას, რომ ჩვენ ეს ცოდნა გავეღრმავოთ და მის შესახებ ბოლომდე ვიცოდეთ ყველაფერი, რა თუ გვაეჭვიანებს. Მაშინ ეჭვებში არ უნდა წავიდეთ, თორე ის ადამიანი მოგწამლავს ჩვენ. Იმიტომ რომ ჩვენ იმაზე რომ ვიეჭვიანოთ და იმანო საშუალება არ მოგცეს ჩვენ ცოდნა გავეღრმავოთ მის შესახებ. Ანუ ეს დაგვაზიანებს რა, ხვდებით? Ანუ ეჭვში არ უნდა წავიდეთ. Და ამ ეჭვი როცა იბადება და სტრესს როცა განვიცდით ამ ეჭვის გამო, ეგრევე ასე უნდა მოვიდეთ, რომ ეს ეჭვი ჩვენ მოგკლავს რა, იგივე არო საწამლავს სვავთ რა. ეს სტრესის ჰორმონი ნახეთ როგორი რაღაცა სისხლს ადედებს და შემდეგ ერითროციტებს აღარ შეუძლიათ ჯანგბადის კარგად გადატანა. ნახეთ როგორი რაღაცა ტვინი რო გადავიდეს ალფა სიხშირეში, ბევრი ჯანგბადი უნდა მიეწოდოს. Anu, razu prometi, megit hartru, tu imi mușa obscut si hșereși, delta, teta, alfa, beta, gamma, delta, delta, teta, aris, romat zili, da zili, alfa, beta, gamma, aris, gui zili, stgomare oba. E, havard, beta, am gomare oba și. Gamma, aris, zan, sud, im gomare oba, roce, zan, isarida. Tu, ciuem, dumare oba și cevalt, alfa, am gomare oba și gada, on tu imi, stat, alfa, am gomare oba și tu imi, zali, ar magra, programul, scoet, snobirs. Da იმიტომ ამ ჯოზეფ მერფის რო აქვს ძილის ტექნიკები. ძილის წინ და გაღვიძებისას ტვინი იგივე ალფა მდგომარეობაშია. ოღონდ ალფა მდგომარეობაში გავლით არის, რატომ? იმიტომ რომ ბეტადან რო გადავიდეს ტეტა დელტაში რო დაიძინოს, ალფა უნდა გაიაროს. ხვდებით? და ამ გავლა გამოვლის დროს ჩვენ თუ მოვახდინეთ რაღაცის ვიზუალიზირება ამ ალფა მდგომარეობაში, რა თქმა უნდა პროგრამდება მაგ დროსაც. Მაგრამ რომელი ადამიანიც უკვე მდუმარებას აკეთებს, მას აღარ ჭირდება ღძილის წინ და გაღვიძებისას თავის პროგრამირება, იმიტომ რომ მდუმარებაში აპროგრამებს საკუთარ თავს. მოდი ახლა გადავხედოთ ახალი კითხვები თუ არის. უი გამექცა აქ. Ცოტა გამიქცა და აქედან უნდა ვნახოთ. უი, რამდენი რაღაცები გიკითხიათ. კონცენტრირებაზე რომ გვესაუბროთ, კი გესაუბრებით, კონცენტრირება ძალიან საჭირო ის არის. კონცენტრირებაზე გეტყვით, მადლობა გულებისთვის, ეს რა არის? ესე იგი, ვისთვის არ მომისმენია და თქვენ ისე ხსნით ყველაფერს, რომ ყველა ცნობიერების ადამიანს შეუძლია გაიგოს, დიდი მადლობა, რომ არსებობ. დიახ, მე აი ჩემი ისე ეგიყო, რომ ჩემიზანი ეგიყო, რომ მეც ხო ეს ცნობიერება ხომ ნახე როგორი იყო, რომ დაბალ ცნობიერებაში რო ვიყავი და ვერაფერს ვერ ვიგებდი. Da, mereu ცნობიერება რო აუწიე ყველაფერი გავიგე, ან რაღაც კავკასიური იოგა და ისეთ რაღაცები წავიკითხე და ეგრევე გავიგე და თავიდან მანამდე პირველად რო წავიკითხე ვაფშე ვერაფერი ვერ გავიგე. Და ჩეულებრივად ხო, ანუ მე მაგას შვები რომ ვცდილობ რომ რაღაცნაირად გადავთარგმნო რა, კონცენტრირებაზე რომ ვისაუბრო თუ შეიძლება, რა თქმა უნდა, ეხა ვისაუბრებ. მადლობა შოთას და ლალიკოს, ეხლა რომ აქ ვარ. საღამოშიდო ვისამარიამ. Ისე თქვენ უნდა მოგეწერათ ჩემთვის, რო ის არა ქვია და ადამიანის სიკეთის და სიხარული ხარ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა დიანა. სიკეთის სიყვარული მოდის თქვენგან. უღრმესი მადლობა. კიკი შოთა სულ გიწინავს თვალები ეს ჩვენ. ზე გადმოდის დადებითა. ძალიან მიხარია. მე წარმოვიდგენ რომ მე სულ მინდა რომ ნიკურ სალამი. მე სულ მინდა რომ რა თქმა უნდა მე რა ცოდნას მაქვს, ეს მინდა რომ გადმოგცეთ რა და მთელი გულით მინდა ეს რომ გადმოგცეთ და იმიტომ შოთანი ნითეო სიკეთის მენტორები ხარ თითოეული ადამიანის სული და გულში. მადლობა სამყაროს რომ არს, ძალიან დიდი მადლობა. საუკეთეს შვილი ხარ, სიამოვნებს თქვენი მოსმენა. ძალიან დიდი მადლობა. აი ხა ჩავიკითხავ ბარემ და კონცენტრირებაზე გიპასუხებ, იმიტომ რომ გამექცა და მე ვეღარ უპასუხებდი.
Tamamში დავისაშო თამადლობა ასეთი საინტერესო ლაივებისთვის, სასარგებლო რჩევებისთვის, ყოველთვის დიდი ინტერესით გეოდები, დიდი ძალიან დიდი მადლობა, მადლობაში და გაიხარ. Ბევრ რამეს ფიქრობ, ასე ისე გავაკეთოთ კოდა სამწუხაროდ ნების ყოფა და პრინციპი. Დიახიცით ეს კიდევ რა არის? Ნახეთ როგორი რაღაცა, როდესაც ადამიანი, აი მე რო რაღაცებს გიყვებით, ხო? Ami თქვენ ცოდნას იღებთ, anu თქვენ ცოდნას იღრმავებთ, ცოდნას აგროვებთ. Მაგრამ ეს ცოდნა რომ გამოიყენოთ, გჭირდება ტვინის სიძლიერე. Anu უბრალოდ და ეს სიძლიერე, ტვინის სიძლიერე ვარჯიშებით მიიღწევა რა. Და ეს სიძლიერე გინდათ რომ აი ეს მიღებული ცოდნა გამოიყენოთ. Და იმიტომ არის ეს რა. Მდუმარებაში ხარ, მაგრამ ცუდი აზრები თუ შემოდის რა აზრი აქვს. Nu, tu rat cu amândă, tu de azi vei arunda și eu ușa, tu ghe hubne, vitar, nu tu ne hoi ca curs de hart, da? Hoi la pers, anu dres, ce în David stăt curs, e ca chat și eu cum e nici, jupi ar ce mi cum e, ca live-ul meu ce o merge, jupi și eu cum e, aris meu, se nac adi, dar mă idgine, ce în hoi ca o acuir de vit, ce în imizani, arum, tu e în umocles, droși mi-e rot maximaluri și de ghihom. Dar რო ვაკვირდებით ადამიანებს, anu რა როგორ გამოდის და სულ პოულობთ ახალ-ახალ რაღაცებს, რომ უფრო მაგარი შედეგი მიიღოთ. Ყველაზე პოზიტიური. Ძალიან დიდი მადლობა, მეგი. Ყველაზე პოზიტიური. Მადლობა, მაცაცო, დიდი მადლობა. Წარმატებით შემოწმო, გაიხარე გიო. Consultațiază, era concentrația, da, e ca că s-au vorbit concentrația, da, pentru că s-au vorbit, imi trebuie să le magaria, sau am și dobi să aflu, așa mă gherti. Chi, ma coceana țări, ho sur ceva, ho ne. Diahra, ura, trebuie ani, harta, o țilă, un moc cert. Adlova. Și o ta amindițiile, țoaleba, doba, da, magnituri, drevi, tu moc medevi, ciuenze. Incite s-ra, adre comuniste, bizrosi, ho radiațiul drev se zahte. Da, ați hadev, de nu am drept să arga huidet. Ho, ho, gaxo, te havinți, s-ar, asta cum am vinți, acolo la saxo se sta. Mere, am să hagar, au inarat hadev, dar agonet, is magnituri drevi, gata, ca cra, ubrau, dar ați hadev, întore. Rad cum am dar, is magnituri drevi, Da, ეს მაგნიტური დღეები მოქმედებს როგორ? Ადამიანს უაქტიურდება უფრო ნეგატიური აზრები რა. Როგორ უნდა მოვიშორო ნეგატიური აზრი, როცა მდუმარებაში ხარ ან მედიტაციას ცდილობ, ტვინს ვერ აჩერებ. Როგორ უნდა მოახერხო კონცენტრირება მხოლოდ დადებითზე და იმაზე რის ვიზუალიზაციასაც აპირებ. Nachet როგორი რაღაცა ჩვენი აი ეს ახლა რა კურსებსაც ვატარებინებთ ვაკეთებთ რას anu რეალურად თქვენ იცით რომ ყველაფერი ჩვევა და ვიწყებთ ელემენტარული ადვილი ჩვევებიდან მადლიერება სიყვარულის განცდა საკუთარი თავის მიმართ და ეგეთი ადვილი ჩვევებიდან ვაწყებინებთ ეს ადვილი ჩვევები იწყებენ ბედნიერების ჰორმონების გამოყოფას და ნახეთ რეალურად რა არის ჩვენ რასაც ვამეორებთ შემდეგ ის ჩვევა ხდება რა Dar ce e tu gauhade, ce e pozitiv, da, zrovneva, pozitiv, da, zrovneva, gamu, ops, bednierebi s hormonevs. Negativ, da, zrovneva, gamu, ops, stres hormonevs. E zori hormoni, e smajn, am verar se vops, e smajn, za neitraleven. Anu, tu e tu ginda, tu gamu, hui, da, negativ, da, ubral, bednierebi s hormonevs, da, gamu, opa, da, ițhot, e zgagadzlierep, da, rogadzlierep, da, vitmere, azrebi, ce ca vipa, sa ce zlep, da, ne bi smir rames. Magram, ეხლა თქვენ თუ სტრესის ჰორმონით გაქვთ სისხლის ავსე, თქვენ შენელებული ხართ, ენერგიისგან დაცლილი ხართ და არანაირ აზრების შეჩერებაზე და არანაირ აზრების მართვაზე საუბარი არ არის. Კი უცნაური თვალები გაქვს გაწყინებული და კი დოფამინია ეს. ენერგიის ნაკლებობის გამო რომ ვერ ვახერხებ მოსმენას, წაკითხვას, მიუხედავად დიდი ინტერესის რასაც გვაქვს, რასთან გვაქვს საქმე სულ Ce მდეგისთვის რომ გადანახულობთ ასეთ. Მე ხო ჩემ ლაივებზე ხო მოყონილი მაქვს, ხო? Anu ისე ვიყავი ენერგიისგან დაცლილი, რომ რა ვიცი 15-20 წამზე მეც ვერ უყურებდი და რა უსმენდი ტვინი იღლებოდა უბრალოდ და მეთი შემოდა. Წარმოიდგინეთ, ისე ვიყავი ენერგიისგან დაცლილი. Მადლობა საინტერესოა. Მე გონ ჩავიკითხე, ყველა გიგზავნით სიყვარულს. Ეხლა შემოვედი.
როგორ უნდა აკონტროლო ემოციებიშოთ. Всё. Მოდი აი ჩავიკითხე ყველაფერი. Მოდი ახლა კონცენტრირებაზე გიპასუხებ და მე გიპასუხოთ როგორ უნდა აკონტროლოთ ემოციები. Ხო, მე მგონი ყველაფერი ჩავიკითხე, არაფერი არ გამომჩა. Გამარჯობა, გამარჯობა. Იცით რა არის? Მე აქ ახლა აქ სხვანაირად ვხედავ იქ და იქ სხვანაირად არის და თუ რამე კითხვები არის კიდე და გამომჩა, მეორე დამიწერეთ კიდე. Ხო, არ ნეგატიური აზრი ეგრე უნდა მოიშოროთ, რომ ნელ-ნელა ეტაპობრივად ახლა რო ადგედა, რო არიცი როგორ რა უნდა გააკეთო, ვერ მოიშოროთ ნეგატიურ აზრს, ხო? Და ზუსტად ჩვენი კურსები ამისთვის არის, რომ ნახოთ რა მაგარი შედეგები აქვთ, ხო? Ანუ ეს პირველი საფეხური ამისთვის, რომ ადამიანმა პირველი სავარჯიშო, პირველ მეორე მესამე სავარჯიშო არის, რომ დაიმორჩილოს ფიზიკური სხეული, დაიმორჩილოს გონება და მოადუნოთ ფიზიკური სხეული და გონება. მეოთხე სავარჯიშო არის იმისთვის, რომ ადამიანმა გააცნობიეროს რა დროს გამოყოფს სტრესის ჰორმონს და აღარ გამოყოფს სტრესის ჰორმონი. Და მეხუთე სავარჯიშო არის იმისთვის, რომ გამოყოფს ბედნიერების ჰორმონი, სანაცვლოდ, რომ სისხლი გაავსოთ ბედნიერების ჰორმონებით. ნახეთ როგორი რაღაცა, თუ თქვენ აი ესე ბევრი სტრესის ჰორმონი გაქვთ სისხლში და სისხლი გადაჭედილი ამ სტრესის ჰორმონით და თქვენი სისხლი აღარ ყვებავს ტვინის ჰაერით, ჯანგბადით, ამ ერითროციტებს აღარ გადააქვთ ჰაერი. შედეგად თქვენ იქნებით შენელებული, რაღაც უენერგიო და ყველაფერი გაგიჭirdებათ, რა იმუნიტეტი არ მუშაობს, ადამიანს რეაქციები აქვს შენელებული და ეგ რა არის? ტვინი მუშაობს რაღაც გადატვირთულ რეჟიმში, ავარიულ რეჟიმში მუშაობს ტვინი. რას ნიშნავს მდუმარე მასში ყოფნა? რამდენ ხანს უნდა ვიყო ასე? თვალები რომ გვიწინავს ეს დოფამინია? კი, ეგ დოფამინია. ხო, მოდი ახლა კონცენტრირებაზე მოგიყვებით, თორე გაიქცევა ეს ისინი და მე რა მდუმარებაზეც კეთყვით. ნახეთ კონცენტრირება რა არის? ჩვენი თავის ტვინის ზედა ნაწილს ქვია ნეოკორტექსი. იგივე ახალი ტვინი ან იგივე ტვინის ქერქი. როდესაც ადამიანი ვითარდებოდა, ყველაზე პირველი ტვინში განვითარდა გირჩისებრი ჯირკვალი. ეს გირჩისებრი ჯირკვალი არის იყო პასუხისმგებელი, აი მაგალითად გირჩისებრი ჯირკვალი გამოყოფს ადრენალინს შიშის დროს. და რისთვისაა შიში? მაგალითად არის ეგეთი სინდრომი, ქვია აბრაჰამ ვიტეს სინდრომი, ეს დაზიანებული აქვს გირჩისებრი. და ადრენალინს არ გამოყოფს. ანუ შიშს არ განიცდის ადამიანი და არ გამოიყოფა ადრენალინი, გული არ უჩქარდება. შედეგად ესეთი ადამიანები სტატისტიკურად ადრეკვდებიან, იმიტომ რომ სიფრთხილე არ აქვს, ხვდებით? ანუ შიშის საწყისი სიფრთხილეა, ჩვენ სიფრთხილე გვჭირდება. მაგრამ ჩვენ თუ ეს შიში ეს სიფრთხილე გავაზვიადეთ და გადავიყვანეთ შიში, გავზარდეთ და გავაზვიადეთ, ეს შიში მერ უკვე დაგვანგრევს, ხვდებით, ხო? ანუ შიშის საწყისში კარგია და ის სიფრთხილეა. მე ხომ გითხარით, რომ საწყისები ნეგატიურებს კარგი აქვთ, ხო? და ნახეთ, ახლა ეს გირჩისებრი იყო ამას პასუხისმგებელი. მე ადამიანის ტვინი განვითარდა, ლიმბური სისტემა განვითარდა, ეს ორი დიდ ნახევარსფერო. მას იგივე ძუძუმწოვრების ტვინს ეძახიან, იმ ძველ ტვინს ეძახიან, რეპტილიურ ტვინს. ამას ეძახიან ამ გირჩისებრს, ამ დიდ ნახევარსფეროებს ეძახიან, ან ძუძუმწოვრების ტვინს, ან მაიმუნის ტვინს, ან ლიმბურ სისტემას. და ეს არის რაღაც ემოციებისთვის და მაგ რაღაცეებისთვის და აი ეს ნეოკორტექსი, ტვინის ქერქი ან ახალი ტვინი არის სუ ზედა ფენა, თხელი ფენა არის ზედა, სადაც ნეირონები ჯგუფდებიან ჩვენი აზრების შედეგად. აი ეგ არის ზუსტად ის ადგილი. და ნახეთ, კონცენტრირებაზე პასუხისმგებელია ეს ნეოკორტექსი. და დღევანდელი სტატისტიკით, თურმე 2012 წელს სტატისტიკურად ადამიანის კონცენტრირების უნარი იყო 15 წამი. როცა 2021 წელს ადამიანის კონცენტრირება ჩამოვიდა 9 წამზე. როცა ოქროს თევზს 11 წამი შეუძლია ეს კონცენტრირება. წარმოიდგინე, და ეს ცხროლავთაობაზეა რა, რომ დიდი ხანი ვერ კონცენტრირდები ამ ვერაფერზე. ეხლა რისთვის არის ეს კონცენტრირების ძალა, რისთვისაა საჭირო, ხო? ყურადღების ძალა, იგივე კონცენტრირების უნარი, იგივე სულ ყურადღებით ყოფნის უნარი, რისთვისაა საჭირო? ყველაფრისთვისა გასაჭირო. ადამიანს თუ კი რამე უნარი აქვს, ყველაფერში წირდება ეს ყურადღების ძალა. და თუ ეს უნარი დასუსტებული აქვს და დიდი ხანი ვერ კონცენტრირდება რაღაცეებზე, ის ადამიანი ძალიან სუსტია. და ძლიერი კონცენტრირების უნარის მქონე ადამიანებს გენიოსებს ეძახიან. და ეგაა გენიოსობა. როგორ ვითარდება ყურადღების ძალა?
Magalitan, master gasa gepsi, ori vardiși, a curat revis zalis gasa nu-i tare, bla, de erti arisrom. Unde ai avut fotosurat, ia ce tuti scan mobile, da, ori de tam fotosurat, ce îndec toale, da, hoci, da, ringino. Da, meore aris. Meore arisrom, curat revis. Curat reba, da, interesi, arian ertmanețe mimule. Tut cu un ragaț is mimart, tut cu un ragaț azi curat rebas, mi accept. Ეს აღძრავს თქვენში ინტერესს. Ეს ინტერესი გამოიწვევს კიდევ უფრო მეტ ყურადღებას. Და ყურადღება და ინტერესი არიან ქმედება და საპასუხო ქმედება. Ანუ თქვენ თუ რაღაცის მიმართ ყურადღების მიქცევას დაიწყებთ, თქვენში ინტერესი გაიგვიდებს. Და ეს ინტერესი კიდევ უფრო მეტ ყურადღებას გამოიწვევს. ხვდებით? Ანუ ეს მეორე სავარჯიშოა, რომ დაიწყოთ რაღაცებზე ყურადღების მიქცევა. Და აკვირდეთ თქვენ აზრებს, და აკვირდეთ თქვენ ამ აზრების მიერ გამოწვეულ შეგრძნებებს. Da, acuide tu când ceveți, da, acuide radul s-a instinctorii, radul s-a snobieri, radul s-a rogoric cevit. Radul tu amit, da, acuide vas, da, i cevit. Tu când hovel drivul radul proda, upro gazelier debit. Magalita, ce mi-a zis, meroi, da, i cevit, rave, atit sami în conda, concentrări, va anars conda. Da, eha, sușe mi-a zis, ura drivit, copna, da, bolus instinctorii, radul s-a rave, agar smahsos, ra. Anu, zalian snobieri, or, hovel pres gazelier, ura drivit, da, su ura drivit, var. Da, e saman micra, da, ubrau drota garmalobași, ovel drero, vacuir de vodi, ce-mtaus, ubrau lot gadzlier, ubrau lot ovel drero, da, izde voda concentrere visunari. Da, ne nadzlier de voda ovel drero. Anu e sari concentrere visunari, urad grebis, da, da, ristui saris, kide vis, nahet ristui saris. Ce nici sot nis mire visunari, da, mu kide vule, am urad grebis, da, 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 radonis zlier, urad grebis, da, da, zgops, im donis sot nașe guzlea mi vihot. Ude vid. Rogor nu a controlat emoțiile, bishop. Dacă trogor ragața, emoția, marto emoția ar arsebops. Emoția ar arsebops, azri zgagdeleva. Anu azri, hoveli azri, azri ari, azri ro, vlindeba, scheulși, izgers emoții sahit vlindeba. Da, anu marto emoția ar arsebops. Emoția ar arsebops, azri zgagdeleva. Deci, să vă amintesc, ce tu martau, azri, ce martau emoție. Da, mi-au martau, sruliad martau, ce mazri. Mă arăstru să arăt reali, vise tazre, zomeli, ce-mi scheu și gamoițeus, negativul emoțias, magram meu, cu echal schoadone zeori, se chiar arău arom. Mă arăt azre, ce-mi mai și uat reale, o gond, mă i crol și ar șef dior, mă dam cu rebeli, ori de guerdi dan civic o nebi tu hureb. Arua i ghive, bam azre, tan taus, ar hudebi am azre, bis, roli și-mi srulebeli, hudebi, dan mă rol și chiar gadau dioric. Ubrau dam azre, o analize, civic o nebi tu analize, grudzunovis care și o analize. Îmi dau rodi să-ți gătuiesc noapă cu ertuieba, ce rol și șeful divar, dar e greu să-i găvuiți cu dema. Da, este un nou control de emoții, tu gau control, tazrebs, gau control, ce emoții. Da, mega ubne, tu azrebi, ceva, da, tu eha negativ, da, azrone, tu eha ceva și gau, da, mi-tu azrone. Da, nu, da, cu irdet, e greu, da, roga, ești negativ, ceva, roga, da, cu dosa, da, mi-am, hangli, mușa, va cirde, minimum, tu e nahevar, da, ești tu e nahevar, în curs, ești ustat magasaketev. Vine ce video su ureps, ai celi da cirda, trom, da, ești, ja, tau, imar, mai nici magari, ja, magram, ihari, ja, ro, ce mi zani, ja, ghicorme, ești tu video, ja, mi-am, ke termina, ro, ești, da, mi-am, ești, da, uhoare, bodi, ra. Aram și dovisa, ras nici n-am dumare vași hopna, aram de înhan sunt da vii hotase. Dumare vași hopna, n-a hetriș rar și dumare vași hopna. Dumare vași hopna, aris da gaundreul la gidoma, de ras sargeveliac, dumare vași hopna. Pirul ăla drumit hesum, dumare vași hopna, sargeveliac, so. Da, ta nu mașini, mergi cu gostam, cu unda urtier tova, da? Bro, David, hai, dumare vași hopna, de vodi. Iți go cum eu nu am dumare bazo, este sarg, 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 e bazo și costo. Mă vin da masreb da, da, dar nu uite gine, haru, adam e ania, e negativ, stroi mai șueba, adam nu mai vin smei gira, roi, da, nu mă gar și de gheb să mă mțem da. Da, iți go go ar arma, arma, piri, ki țin, bai, țin, acum de gobu, da, mă obne o doar, ara, oi, cine ar fi ca ieșe de xar mă cțem so. Da, nu mai mașina, ara, oi, sagar ugereb, di, mi-am holot, ce-mi tau sugereb, di, da, mă sterga să gheb și țegi, ho. Rom, ovel, tkveni hma, mașini hardzlieri, roca tkveni șinagani hma, ovel, tu supra hma magalea, uite, regare gani hmevi. Esa Adam, ia nisi zliere. Roca misi șinagani hma, upra hma magalea. Da, nu e ghicora, ese, vargi șebit, nel nela, nel nela.
თვალები რომ აგიწინას ანდოა. ამეთანი თუ წინავს, არ ვიცი ვერ გეტყვით ახლა. სულ მომართული ხართ როგორ ახერხებთ ამას. დავიბექა. აი შენ სივარჯიშე ხა ხო ხარ კურსზე. შენ არ ივარჯიშე თორე ხა უკვე მაგარი შედეგები გექნებოდა. ჩვენი კურსები ყველა ვინც გაიარა და ივარჯიშა ყველა ძალიან მაგარი შედეგები აქვს. იყო ერთეული ადამიანები ვინც უბრალოდ არ ივარჯიშა რა. ვინც არ ივარჯიშა მხოლოდ იმათ არ ქონდათ შედეგები რა და იმათ თვითონვე აღიარეს რომ არ ივარჯიშის რა. ვინც ივარჯიშა ყველას მაგარი შედეგები ქონდა. Da, ai magazinat Beckhamat, si vargi și adre mereu, mi-a toa, dar nu mi-a cu dar o esari, ra, care am gamo sa valim holo da mașia, da, e ca ise da brunda, da, da, ambe ori, o ese tchuentan, vinț, mi-a toa, dar mereu ise ucan da brunda, da, zalian magaria, ra magaria, ho. Țarma te vei șota, o, zalian din imadloba. Mă მიყვარს master გასაღები, გონების აკადემია, მენტორები, მონაწილე, მიყვარ ხართ. მიყვარს დედა, ამიტომ ვარ ბედნიერი, რომ ვარ ბედნიერი ჰორმონები, მოსიარულე ადამიანი. Მადლობა, მაგარია, ძალიან მაგარია, შორენა. Მადლობა გულებისთვის. ხუთი წუთია გისმენ და ვეღარ გისმენ. Შოთა აბულაძე. Რატომ შოთა? Arț survilebi, ar max, arț mizani, e sucă problema. Dia, hesi citraris, e sars energii, naclebo, bisprali. Rom, ai survilebi, roagara, gautra. Mevi, ca e greu, rom, rogau atsnobire, merem, eu tu roi tu depresie, am depresie, nici ne-am snahulov, da, imem, da. Rom, dau fi, crede, am bașo, vidam, businessmeni, var, da, sudzale, am beuri, imdeni, miznevim, conda, holme. Da, uite, drum, mi-i uhdea, e sa ori samit, li si rost, depresia și mi-i uhdea, da, fiecare ar să ai saif, mizani, agar conda, da? Da, e gari, da, nu e energia, roara, aux, adamians, mizne, su egar sa haus, da, ecosistema, agar ați lui simi su plebaz, da, mizani, va i strul, tamas, energia cirdeba, da, deha energia tu cirdeba, rosheuli, funcționează, și un arciunos, mizni, și strul, da, ar mocțen, da, ați gapi crebinept, amaze. Survilebze, magito agar gapikrebine, da imito aru depresiaș cu opadamiane, sa ertu da agar aukt miznebi. Ecosistem agar azlus magis uplebas. Problema ar ari subrau da itzhet vargiși, da gadzli erdebit, da cu elaperi, anu ubrau dro es vargișebi, a ketot. Concretul a dara prezim, ușa vardak cirdeba, tai concretul a dro agacevi șed sualut, ișed sualut, ara ubrau dro, ivargișot, cu elaperi cargi tavist mohteva, tu când scorebaș. Uita da, șordit, șemdeg ma patiet. Bocit salme. Talian vednieri, magari arată, ver mim, ca să ies cursi bolom de. Aruiți, ma curauiți, ai văzut, mai ma cot se se i horror, agat si mem de caiara. Aruiți, ma curauiți, albat, rauvi, ger droara, rișe ile, ba, aruiți, verget cu. Ramdenger, David, ce mi-a dat-o, da, Zalian, un an, obisev, minda, David, ce. O, ma, coravi, e tchel, da, ce, da, ar nu mi-a dat-o, da, ca, hui de boloși, da. Ki depresia, ma, ho. Ho, da, nu depresia, aris, depresia, aris, stresi, ce, vași. Da, e drogor, geva depresia. Tut, quen, stresul, azreb, same, orep, azreb, braze, stresul, azreb, iar omeli, azreb, na, e. Da stresul hormonul scam, o zromeli azrebi. Azrebi șișze, azrebi dardze, azrebi braze, e sa piroeli sami aguri. Da mere bogma, șuri, muri, gitrava cevi. E scoela azrebi, cam o stresul hormonul. Da tu erti dre, ori dre, sami dre, otri dre, ame ori tam stresul azrebs. Și în dacă tu ai nisi scriga, e seba stresul hormonit. Da și e degat mere itrah de ba, mere dznelia, pozitivuri azrebi sarmot gen, adamia zarșe uzliarat. Azrebi siharul ze da egit ragacevi tsarmoidginos da tu siharuls ganitsdis es siharulis xeulshi agaradzlevs zhruanteli shegznebas imito ro ik bevri stres hormonia da is chaams egreve stres hormonia neutralis egreve magram itsit qolaze magari ra aris rodesats tken tavshi ais bednierebis hormonebit gaavsert tken tavs shemdeg shishebi da negativebi ais saertot vegarapir vegar mokmedebs
აი მე ხო მახსოვს სტრესში რომ ვიყავი და ჩემი სისხლის სტრეს ჰორმონით რო სავსე იყო, პატარა გამხაკურებაზე რაღაც ჩიშები მემართებოდა. Da, e chiar agatar o apet cât de zi mai mama tura da ora, da agar apuci să carmeșii ni-a. Cu de bine dim de ni bine niere bise hormonii ma pus. Da e zamaze, ara da mo ki de bulit. Cu e nu da gazar do tu brau, cu e n tauși bine niere bise hormone bise done. Ki depresia, ma pus anu am depresie, me zali am me ma pus YouTube guerdi, da e chiar im YouTube guerdi hormoz da ori video de us ki de sau sami video unda gada anu suik neva hormoz da xuti video. Da nu rău, ai zălian pe ori live șefet rău, că amaz, ce mi tăvi dan video e bisu amazai, ora mem zălian mi do dar o depresie aș ta ochmare bodi, da mi am da mi s-o uli var, că de ramo de ni mei mei fșii var, mi s-o uli jgu pe fșii, da s-a dat mi s-o uli var, zălian pe ori nașoie bia, că ce mi gama sule, da zălian magari gama sule bia, da șegizle tu curot, ce mi tu guerze. Ori cursi gaviare, da droi sarconis, gama șeuțuite sau sau țari și de ghebi maux, i-am ruidan și am ogirtevit, ti disi hoarulit. Magaria, zan magaria. Mets mișuelet. Pupsi, pupsi. Ravici, am cursul de unde ce ai ertot cuentan. Anu meșe mizliat, momțere, te upa su consultația și agitare, da ghet cu traunda, că e tot. Anu merom meu, cu el la supa su de hmare, am consultația, nu au ert cu tasa da mea n-am de var. Și n-a hoedri, აქ ჩემთან სახში ამ არტო ერთ 300 ადამიანი ნამყოფი. ან კურსებში უნდა ჩაერთოთ, ან მომწეროთ კონსულტაციაზე და გიპასუხებთ ყველაფერს. საღამო მშვიდობისა შოთა, ენერგიას ვერ ვაცნობიერებ, რა არის, როდის მაქვს ენერგია და როდის არა. იმედი მაქვს კურსის გავლის შემდეგ გავაცნობიერებ. კი, მე რომ მქონდა ენერგიის ნაკლებობა, გიო. Ძალიან ენერგიოდ ვიყავი, რა, ნუ ხო გეუბნები ბიზნესმენი ვარ ბავშვობიდან და სულ ისეთი ტიპი ვიყავი, რომ ძალიან ბევრს მოძრაობდი, რომ ჩავარდი ამ იმაში, რა ქვია, დეპრესიაში, ძალიან ენერგიოდ ვიყავი, რა, ვერაფერს ვერ ვაკეთებდი და ძალიან განვიცდიდი ამას, რა, მთელი ცხოვრება ისეთი ტიპი ვიყავი, რომ სულ ძალიან ბევრ ენერგიაზე ვიყავი და რეალურად მე დავიწყე ამ ჩემ ენერგიაზე დაკვირვება. Და თან ამ კურსის პერიოდში ეგრევე გეუბნება შენი სხეული, რა დაგაკარგინებს ენერგიას და არ უნდა გააკეთო და რა უნდა გააკეთო, რომ ენერგია მოგივიდეს. Და ყველაფერს ეგრე გააკეთებ რა. ლევანიაშვილი, როგორ ვივარჯიშოთ? Ერთად ვივარჯიშოთ სნეპში, მაგ ვარჯის გულის ხმობ? Ara, Leon, tu ini savardishoebia. Imitom rom concentrireva micis, vers signida, vers kino bolom de ver mimhaus. Vici, sara, cum ești greu, ca ușo, ta țarmoid gine, magrami, ho ars, ai filme, mi scureva, magrami, ho ars, da, im oric list periodi. Să ai tot filmul să-l ure. Drogori, ai magali filmul rog, am avut video, da, reclama s-a luat ca audi, a ragața. Magali filmul rog, am avut video, da, da, ai rog, picrob de aur, gor mi-a mis ure, bă, dar o ceaurt audi, da, ragat, tot metul su ure, de vegaru ure, de. Ubrau de ru ure, de la arța se amă un oi, o da, araferi. Da, ți-am mai gândit depresie, dar am avut video, dau ce, chi, dar a filmul mi-a mis nanahi, am condat, mi-a colevit cu el su ure. Da, si harul istremele, mi-am dat, da, am filmul su ure, de. Dacă îi concentrezi, ubraud, concentrezi barum, gaidzliero, ubraud, dai ce dacă ești ceva, șen tauze, șen azrebze. Da tu, magali, te dehla, șen gizliero, hutița mi da, ako irde, hoalek, hutița mi zec, șuidița mi da, ne, ne, da, suga gezde, bara, ești concentrezi, sunari. Da mi magi suarge și zan magari, ara, coela sulier, saure, bași, piro, varge și adari, concentrezi, sunari. Ai magali, gurgie, sconai, se savarge și ro, დღეში 5 წუთი უნდა დააკვირდეთ გულს, როცა სახლში შედიხართ და უნდა დააკვირდეთ, როცა გამოდიხართ სახლში. Და ესეთი რაღაცეები რა, ანუ დაკვირვება გულზე. გულისცემაზე. Ილუზია ხომ არ არის ეს ბედნიერების ჰორმონების შეგრძნება? Stresში რომ ხართ და სხეულში რომ ცუდი შეგრძნება გაქვთ, ილუზია ეგ. Იცით რა არის, ვინც არ ვარჯიშობს, ხო, აი მაგალითად ადამიანებს ემართებათ ეგეთი რაღაცა, რომ უცბად რაღაცისგან სიხარულს განიცდიან, ვერ ამ სიხარულს დაატრიალებენ, ჩვევაში გაიხდიან და ნუ რაღაც ერთ-ხუთი დღე არიან სიხარულში.
და მე რო უთვა და ეკოსისტემა და არტყავს რაღაც ცუდი აზრი მოუვა, რომ მე რო ამდენი ხანი მიხარო და ეხა მე უნდა დავიტანჯო. იმიტომ რომ სიხარულს ტანჯვა მოყვება. ან თუ ბევრი გავიხარ და მე რო უნდა მეწყინოს. Da, este răzătos, ucetele tăuiste tău, să arată, să arată dar arcau și șim, bagastan. Da, mereu tăuiste tău, să arată bine negativ și ră. Realul ăt, ce ni, miza ni xoi sări, som, scheule bruiat, ce am conde să se amonu și gzne bebi, da, și năgana tău, zonom de pedniere, xo. Rocorarze, ca ira, ca iluzia, am tu ce a găsit, te gătești cum ar fi, te-ai scoare bai, gregat, arăt, este scoare bai, să arată iluzia. Cum credeți? Atâta unde arăți, se va vedea la opera orcele, va ilustra ei. Și pot uita, aș lovi, dar coelam dgomare oba, coelam dgomare oba, ariș, ce e vișe de gad mixeul, ce e scheuși. Anu, ragața este ubrau, dar modis, dar midis. Ragața modis, ce e scheuși, belgiul ca meu, rebiscuzit, an emoțiura, zlira, ce e zne biscuzit, an sa cu tare tau și dar tu nevis. Ai dat-o mare, s-ro, ești hel ragați zganț, da, ucva da damians și zandit cu astoveb. Imitro emoții urat ganit, zand zlier emoția steps. Da, ești tu zandit de emoția, tu ce-a dat azrși? Iz moge gea ceva, ceulze. Și o tu de așa lovidan ca da mezarda depresie și. Ești Jojo Hetia de damitaze. Adgoma arminda sa solidan. Mă ho mocolili mă, se crevi havi. Rovi guidzeb, di se tsudatui havi. Rovi greveș poti me treboda. Rogur gnahot YouTube ze. Șota hihadze, sunt de ceam zerot. Șota hihadze, sunt de ceam zerot, ese. Orger mivatoi vardișev, mesame etapze upro mobilizebuli var. Și ei ceva la ucete s-au viscat în ceva nițhoruri. Madlo, master gasare, vis academii sau ucete s-au hart, coaches, toți academii. Zalendi din Madlo, va. Și eu ne petrec și mi-ți mi-o arhă în momentul pe. Cursi și să hai vreo cu atorii și tu intra programii scan și etgeba. Nahet cursi și etgeba. Tu ini savardișoie biscan, ai neocortexi savardișoie bia, ai fizicuri scheuli, damorcile bi savardișoie bi, pirul savardișoaris, imistris rom, adamien gahtes, tavșe cavebuli, dingi, dauci careveli. Varcișia amistris, tu gahke de terti cu ira varciș, da, hautro e geti gahtevit. Meori savardișoaris, azrebi și cavebaze, azrebi unde și acaot. Da, azrebi și cauebi, tu ești egizliat, tu ești momauli smartua. Imitor, tu ești azrebi, tu ești martau, tu ești martau, tu ești momauli. Da, tu ești gemarteba, tu ești gomare, obar, ogorit, ari, tu ești azrebi. Tu martau, tu azrebi, tu ești martau, tu ești momauli. Mesi am izavar de șuaris, modunebi, tu ești savar, džerom i s-au moduneba. Imitor, nu s-a stat cu nișnohani, ari, tu ești scheuli, ari, tu ești dazabuli. Tu ești scheuli, dazabuli, tu ești verazrone, scada tu ești cu regim și ușa ops. Harjau zaam pe ore energie, zaam pe ore energie, har. Anu modunevă, tu ești sa scot nișnul în anii, sa mesame sa vardișo, meotre sa vardișo, ar fi sunt gaat snobierot, rom tu ești scheul și argam o stresis hormonevi. E sa mesame sa vardișo, meotre sa vardișo, da meotre sa vardișo, ar fi zis, rom tu ești cu ești snobierea, programul de nervis hormonevi, zgam o copaze, meotre sa vardișo, e sa certi cu irahdeba. Ogon, meotre sa vardișo, zmem goni, avit. Celi va cătevdi, anu își magari, coro. Să nu mai zicem pentru că să nu ne vedem cu ei fapt să putar tău, ce gine bulat. Dar așa îi leva, cu magazin magari, co. Rogor tera că tu ai stat, uite ce gine leva, martor tu cani endocrinul circulă, e scheul, ce angoi morcil leva. E morcil, goi morcil leva, ce angoi cu etsno bieris gauli. Îmi tor cu etsno bieris gauli tu argoi morcil leva, de zui gata guz gai cerep da. Da bolă bolă ujere de va daishli de nada, mi-a nevitaus. E că noi martim am la leva daishli de nsa putar tău. Da, e sa cursi. Anu, e sa aris vardișebi, am mis garda. E sa aris twinis vardișebi, romelic, hovel, drăket, deba, tutmei, tutis, garmalo, bași. E cu scuiriani cursi, ghis, ora s-o tchumoz de schramet ilari, da, am cursi zert, gaulis meret, cu un schoar, an aer cursi gaular, dacă ci debat, da, e sa cursi, rau merat, gina cartul, da, uțhor, sirceșit, ai, magari, uțhor, sirceșit, ghive curse, beau, ce dispensas. Cartul sirce și mie este magari curse via și în hodria. Romelic am hel, magari un arepsi mai știu eba. Anu ce eb sa alibept, azrebis control sau lopt, emoții ebis control sau lopt.
Da, ეს ძალიან მაგარია ბედნიერების ჰორმონების გამოყოფას იმაშვებით სწავლობ და დავალებებია ყოველდღე არის ანუ ერთი არის სავალდებულო დავალება, რომელიც აუცილებლად უნდა გააკეთოთ, აი ეს 15 წუთიანი ტვინის ვარჯიში სკამს დამჯდარ მდგომარეობაში, თვალებ და ხუჭული. Aia este una gata tot. Ertit gata gamotovet. Am ești cu hutic cu iridan. Și eleva magram, ori gata gamotovet, se ocea toalet, ahlina unda gata tot. Dar ori gata gamotovet, ar și eleva. Da, magis care da vazile, uite, vede nervi hormoni, vede gamo copaze sau ardi și oeps. Da, e gata gata, da, da, anu ești cursi, ce ni se gata, erti anet, beu, gata tehnice, vii se și eu, scoate ertomanet. Roma ai rău, izalele magar și te găsești că vei rău, dar mi-e nebi. Anu, beuri rău, ce vei gocu, ai rău, ne buli, anu, master ca să vei sari. Tu ini sa vardi și oi bi, da, scoada, scoai mei bi, da, n-au ieșit hormone bi, cam o copa să vardi și oi bi. Imi doar e să zanu și nu vani, a rom hormone bi. Vei ne rebi hormone bi, tu ar gamoi copa, ce în scheu și se dau sus de bi, da, ucanu can zaval. Master ca să vei sga un job, se buli metode. Bi vis aksa ceileva ucurot. Ha, gamarjoba ime do. Tko en mahsov si zahti, trom varjiși dacheva gindo, da, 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 itzhet. Ma vi zahti, rom adamian nevi vinț ecosistema si zliere, sodnit. Mere es ecosistema agaraz lu supleva, s-o i varjișos. Da, es ecosistema, hdeba am adamian zlieri, da, arafris, didevit arafris, le-am suplevat să-l iubardișo. Ragaceps, atuebs, ashineps, anegit ragaceps, uketeps, da, arafris, ne-am suardișta. Zalian m-a interesat, pentru da, este tvardiși. Imitor rogor, suicid, sot na zandi, digaut, ubralo, da, tu am doneze, arga da, hoedi, snobiere, va si se verga da, eu am schadoneze, an ubralo, sot nis mirebi, tu ai snobiere, va schadoneze, arga da. Da, ისე vin zel doneze ikneva. Da, tu când ai trăit șobiere, bahal doneze, gada, uides, da, meti ragace, bis gazre, bașed zlot, au ținut, da, suarni șebi, da, gada, pe tot. Emoție, bze, agresia, zic, mitchari trame, martiva, da, v petk debi, da, dracon, zvem scafse, ces sușe, tia, hanu, tau suer marta, stai mitor, a instinctul ihtebit. Rodisat ragața, nu a hotărât rogora amotcobil, tu adamiani, depresia și au energia, dar trebuie să garem o eseșe, când le-au otrhuns de schramete, procente adamiani, bise grea. Da, umartave, biare, am vermartave, rataus. Dar realul, dacă are tu ragața, hteba, is ragața, cam rizanebel, pactori, ce înși, rataus, am programat, romeli programat, mere, hormon sa activure, stăm telisidis, irteba, la procese midis. Da, is hteba, imitom rom. Tavs ver martavt tkuen. Khdebi, ver martavt tkuen azrebs da shedegad ver martavt am azrebis shedegad gamotsveul emotsieebs. Ukve davitsqe daqvireba. Zalian magaria daqvireba aris qvelaze magari vardishi. Madloba zalian kargi pasukhistvis. Madloba mikharia. Chveva tu pikrebi. Chveva tu pikrebi shot, kho itsi arastori pikri shedegia gare kiloba, metu, șevdzeli, beurma tu, șezlu, tkven, șezlept. Ce mă guiertit? Dea. Nona Kobali, ragis cursi. Ex cu irani cursi, ghir, sau ras od hmuzat schrameti lari, da es cursi. Ეს მექანიზმები სულ თქვენ დაგრჩებათ, ამ კურსის ერთხელ გავლის მე, რა ვიცი, სხვა კურსი უბრალოდ, მეტი ცოდნა არაფერი აღარ დაგჭირდებათ რა, ყველაფერი არის. Როგორ მუშაობს ჩვენი ფიზიკური სხეული, როგორ მუშაობს თავის ტვინი, როგორ სისხლი, როგორ კვებავს სხეულს, ენდოკრინული ჯირკვლები როგორ მუშაობენ და ეს უჯრედები გონიერი არსებები არიან ჩვენი სხეულის. Და რავი, აი რა ვიცი რა. Აი მაგალითად ნახეთ, ჩვენი სუნთქვა არის ქვეცნობიერი პროცესი, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია სუნთქვა გავაცნობიერო და ჩვენ დავიწყოთ სუნთქვა. Ogon ro gaushvebt ise tsnobiers, ise ukve tsnobieri iqebs sumtkvas, ise virtveba. Qdebi? Da ese shegvizle chven bevr ragatsebi gavatsnobierot. Chven sxeulshi. Baka dokhedot.
cu asta ule mehute și o țara riscul. Mehut sau arișu, aris, ugide, vitm dumare bași, da, vizualizire, im dgomare obas, ram dgomare obas, ce înguahare, da. Da, uite, ce înscriu și ruantele. Să nu vizualizezi, să nu îngomarezi, să faci ce înguihari. Dar o să-i haros să vizualizezi, ce înguihari, endocrinul, circulă, vigam, ofem bednire bis hormone. Da, și e degat, ce înscriu și ce înscriu și am bednire bis hormone, ușev, da, ușev, trau ausep, bednire bis hormone, da, și e degat, zlier de vit. Zalian Martin, eu brălu isara. Mister Ciotas, da, links. Cam o gigzaunit, cred că va arăta și tot dispensul, că e schulube, ha, că e magare. Cam ar geba, rodi sa sa dari se scursi. Rodi si treba online, tu ari, trezi treba cursi, e ha, șeu cumeni, chati șeu cumeni, ucue. E ha, la iuro morciba, care morcevit merge gupsa, ceu cumeni. Drez dai, scu cursi, pirueli erti cu irai kneba, șem de gorșaba tam de gahurebi sau ardi șoebi. Ei sa risa, aduili sau ardi șoebi, da, cursi de vinți dacă e mate, baram unde mi-e greșit, dacă e mate, o să. Specialul de excursiani mi-a tocat uhadet, a drehut cu iriani cu excursi. Dacă uhadet excursiani rom, tan am halhi șemzade bățalian magaria, țin asta ar da oale vitro am zadept, pe dinere vis hormone vis cam o pază de aghetra la țepse, dau cu mere vargi și roi, scăven zanz lihre biarian, dau cu da felul cu zana tu la dragă mostit. Torei se udzenel de bodat vargi și vis dat scăva, dai ha asta aș tocar udzenel de bodat, tan gup și im helai strialeps. Da, armoid gine, tohela este si gupi, ari se erti ojahira, este ti magari energetica trialeps, da, este vart, ertmanetis mi martrom, ai rauit, martla ojahi vartra. Dresit treba cursi, da, iți hora, dres da, iți hora cursi, e hai cureba gupi, da, tu e ha da, goi mate vid zalian magari, ara. Sul ramdeni drogi, deva. Tito, dris sau argișos, tutme, tuti da, nos da, tuti. Ar mai bine trăiți o tădroa. Dreși tu da harjau, tuhme tuz, tu îi niște argișze, tuhte cu iris canvalu băși, ce sulit snobire băs, că da eu cânt ahalet abze. Ușas rulot ce mi zilearom gismiot, îmi dreș rulot sau rodesat spiro ad mo gismiot. Cu întâm bednire bis abadua, ugnesi madlova, coela bednire bis zemnes. Șeful de bame, șeful tata venire. Ki, zalian magari, calva tonul ali, rogor mi parhar. Da, ho, e sara, asta se vede în timp asta o luft. Sad na ho, e sara, ce minda, ca da o hedo. Memox, gupi, e se tipul pasul gupi, a? Cu ea psihologia, psihoterapia, pe ironul de sulier, ca nu-i tare. Da, imi gupi și de eu se sara, ce se vede. Anșe, gizlet, ce am YouTube, gverze, am o denimi, ca cu etilis, video, ma cu ceațările, e se supasul ceațările. Romindu-o dahmare, bagaci, robule, vistu, suisat, sașoale, barax, roi se tavis, tivardi, și o dau cu arme, sami adamiani, mice, ești rul, ce mi-am video, ești hure, vidan, cam o uite depresii, dan. O, când a cursis, gaulis, merit, când m-ar depresii, dan, chiar gamo, hol, tak, teli, isi, saris, rom, depresii, dan, chiar gamo, hol, cu un potențial, gamo, aulen, da, hoela, surul, sa isrule, da, sa saule, smuahten, te gam, tavaritore. Depresii, dan, gamo, slar, periar, depresii, dan, adulia. Și tot arogor, harmeara peri, armatul hebs, taoist, kivili, bidamrcha, da taurus hoebi. Magari, a gioroi, vargișo, procarga de knevodi, mara, imne s-ar vargișo, sotas vargișo, da. Anu ise v grma depresia și var vargișe, bis taoist armax, arts halisi, arts is, arts is, ai, camopituli var, camoketili rasulis, kibogauses, hoebi. Ai vreau, ce nu vii snob, tertman, sunt medii, hani, a ghit snob, dar mi-am gonești oricelia, ce mi-e gobari harda. Am vorțat și ertit pe gevargișa, dacă ar gat ca de vodi, sul ertit pe gevargișa, meti hohara. Am de nihani, a ghit snob, ho, mi-e maxo har, sunt maxo har la eu, bine. Ertit pe gevargișa, dacă ar gat ca de vodi. Ahleps goniatra, dumare baris, savargișo, meti, asa vihau, imagram. Stebodi ar dau nebdi, mecanicura dvargi șobdi, magra mai ce de ghica moi romi cu arhar, taiți că da. Magaria, zan magaria. Zustat mase varamis, nervit ar max, camze, dau de dau isminu. Diah, vei se greu ihau, mezi zustat de greu ihau, ara prishalis iar nu conda. Zan moi dgine, trovi guizebdi dilas, isetiș potim conda.
რო სავარჯიშოს ვერ ვაკეთე, ვერ ვჯდებოდი სავარჯიშოს გასაკეთებლად და სადღაც 1 საათი მჭირდებოდა, რომ ჩემი თავი დამეწყნარებინა. Და როგორ ვაწყნარებდი ჩემს თავს, რაღაცეებს, კომედიებს და რაღაცეებს ყურებას ვიწყებდი, რომ ის რაღაც გადასულიყო ისა. Inga, თქვენ მასე მაინც ხართ და მე თითქმის არც ვიყავი, არც ვითვლებოდი ცოცხლობაში, მაგრამ ვაიძულე თავს უნდა მოინდომ. Რა მაგარია, როგორ მიხარია ახლა თქვენი ამ სიტყვების საკითხვა, ძალიან მაგარია. დღეს 15 წუთი უმჯობესია დილით. Კი. გადახდა ერთიანად ხდება. Ну, висац ара აქვს საშუალება ვაცდით ხოლმე სწავლის დამთავრებამდე რომ გადაიხადოთ. Маград давигале самсахурში რომ არ ვიარო უარესად დამარტყავს ფიქრები და დაჟე ხელფასის გამო უფრო არ დავდივარ ვიდრე იმის გამო რომ ფიქრები ნაკლებად მოვიდეს, კაროჩი. Vici, dacă ești tu ai vargi și upasul, ara vici, da. Tu gina kursi ce ai ertu, dacă argat gahtevin, rave, tu ari vargi și se verga htevi argat. Și ota didi hania, vakuir de bidar, vici, ramiharia. Neitraluri vara, gavak eto, sakutari tavirom, da viciro. Anu problema s-a și ხედავთ, რო არაფერი არ გიხარიათ, თუ რა რა. Კითხვა ვერ გავიგეთ, ამის კიდე გიპასუხებ. Თუ მე ვარ პოზიტიური, ხედავ წვრილმანებში ბედნიერებას, მაქვს ჩემი ფერადი სამყარო. Ხან მაინც მოქმედებენ ისეთი ადამიანები, ენერგო ვამპირებს რომ ვეძახით. Იშვიათად, მაგრამ მაინც ვგრძნობ რომ ასეთ დროს მიჭირს თავის მორევა. Ar țem pasuhs, magra mainț gitreven morevshi. Qvelaze saukeseso gamosavali aset dros ra aris, rom ar movixnat chemi vardisperi satvali. Modi mašin metkven ekha mašin getqvit. Eti zamit aekvipo. Nachet როგორ რაღაცაა, თუ არ პოზიტიური, nachet რეალურად მე რომ პირველად გავიგე სიხარული და პოზიტივი, სიხარული და პოზიტივი მე მეგონა ცეკვა თამაში და მხიარულება. Რეალურად პოზიტიური ადამიანი ძრას ნიშნავს, მამაც ადამიანს ნიშნავს. Თქვენ რო იძახით რომ პოზიტიური ადამიანი ვარ, თქვენ ხართ მამაცი ადამიანი? Პოზიტიური ადამიანი მამაც ადამიანს ნიშნავს. Პოზიტიური ადამიანი ნიშნავს მადლიერ ადამიანს. Პოზიტიური ადამიანი ნიშნავს ის ადამიანს, ვისაც უყვარს, ვისაც მიმღებლობა აქვს, მიმტევებლობა აქვს, ვინც თავდაჯერებულია, ვინც გვერდში დგომა იცის. Ეს არის პოზიტიური ადამიანი. თორე ვინც ხიარულობს და ცეკვა თამაშობს, ის კი არ არის პოზიტიური ადამიანი. Და ეს არის, თქვენ პოზიტიური იქნებით მაშინ, როდესაც მამაცი იქნებით, თავდაჯერებული იქნებით. Ხო, და ნუ ესეთ ადამიანებზე ხა ვიღაცა რო გიწევთ ნეგატივზე, ნუ რა თქმა უნდა უნდა გაძლიერდეთ და არაყვეთ რა. ეგ არის გამოსავალი. Ბევრ ამაში დამეხმარა ეს კურსი, უმაგრესი რამეა, მაგარია. Როგორ დაგემატოთ? Კურსებზე რო დაგემატოთ, ჩვენ აკადემიას უნდა მოგწეროთ, აი ახლა საიდანაც მე ლაივში გავდივარ, იქ მოგწერეთ და დაგამატებთ კურსზე, ჯგუფშიც დაგამატებთ და ყველგან დაგამატებთ. Მადლობა. ჯგუფში ვარჯიში ძალიან სასარგებლოა, ერთმანეთს ადამიანები ამხნევებენ, უზიარებენ ერთმანეთს შედეგებს, სასწაულად კარგი გარემო ჯგუფში. კი, აი ეგ არის ძალიან მაგარი, რა მაგარია, რომ მე ეს ადამიანები ნათესავებით ხდებიან ერთმანეთთან და რავი, მართლა ერთი დიდი ოჯახი ვართ. ხო და ხვალ ძმაო და ვერა და ვერ მოვაბი თავი. ხო, ვიცი ეგრეა, კი. Დილით 500-ზე ვდგები რომ ოჯახის წევრებმა სიმყუდროვე არ დაურღვიონ. Შემდეგ ისე ვიძინებ, ხმაური არ გამოდის. Მაგარია. ჯგუფი როგორ მოხდე, როგორ გადავიხადო?
Unda mocțerot, hai ehla, sa idanat ca audio arte terși, ik mocțeret, da ehla, romor ceva la ei, gup sa scaua keteb. Da, hoal din lida nu cum e rep dawa lebebs. Ce dawa leba armi guit seha, chatia martoșe, cum ili. Cutit listin am cu la perzeu sau brobdista, gup sa ketebdi. Și zeli da, kilotul gama xinda, e cum arată, cum e chiar gama xinda. Mem așa xart, cum e în metă avinan suahali, ce cum îl om conda, ce mic gupi, e chiar om gup să smegit xebian, imi gup și xari, tramet iată si adamian. Am gup și roata si adamian, mă megrove bina, erți celi dam cirda, erți celi dam cirda, ro roa si adamian, mă megrove bina. Da, xalx și kitu cer di da, vom vechot ce vodi, ro gup și șemodisco. Da, s-ar mai gândi, te hara pe s-ar va căsă, deci gubi și tau este tema, va cove cu iras, s-a dat ora sa mi-a dat mi-a ni. Roca, s-ar mai gândi, te hara pe s-a mi-a dat mi-a dat mi-a ni, da, pirul ăla, ești gubi, gubi, mi-a smec, na, ce li dam cir, dar roasia da mi-a nu mă megrovi bine. Martali Hartsona, picrop, sacmari si max, magrams, stabiluri. Arvarm dumare bis vargi șef și upro tavis tacuirve baze var accentire buli. Pedniere bis hormone vida energie bikim cirdeva metat. Magavia. Madloba gule bis twis. Meratom tsins iolat. Vigaci swis est în araperia, cem twis tragedia. Meșule baram. Dia chemitok tsint magrarom. Cât snobiri programe bici eni atarastori, am ati givert smene bici fiat, givert postulate bici fiat, am programe bici sulile bici gaudivert ce-n cursze, da ești programe arvarastori ac enia, și de gata, cu-n sis și beuri stres hormonia. Da, cu-n gamza prebulat, gudzinaut, cu-n la fel negativ, urs magitom. Dar rog să-ți gada hot, bednire bici hormonie și gamza prebuli, agar ikneva, agar aperi, da, pe rechid da sus, deba cu-n la negativi. Echa gamza prebulat, agar ikot, cu-n la pers. Și și suprom zapria, dar cu adevărat primim zapria, negativuri. Merg piradi, dar mă uit și o tai knev, David, o bolo, bolo, tore, oare s-a mirmau de baie, cu adevărat prosta, ce am zis, oare am etap de rada, e sub protit, cos, confort, zona ara. E nevi monter, ca mihar de barat, cu adevărat, dacă e mare, cu adevărat. Rogor, dacă e mai tot, ai eha, romeli, im guerdi de nați caudioar, live și gonevis academia, mental academic, cu ea. Aic mocțelet, da, da, registrele. Slaiu, romor, ceva, mere, gup și eu, punida, gup și stagam, atep, gup și arșemi, punida, gir. Trebuie să o am atep, dit halsta. Girceu, ca iar o test curs, imeț, gavi, iar dați hovori, bolon, madlieri, vicne, vișot, asteos, nini, s-a dat spirom, nu vad, gavi, zar, de matit, scalovit, vi stau lebeuri, ramda, s-am coarosul, s-hatvalit, dau inahe. Zan, magaria, Diana. Rogor Miharia. Da, ce-n garda, nu, ce-n garda, sami mentori, vart, me, Teodan, nini, vart, da, am ce-n sami mentori, garda, ki, de curs n-am taurebulevi. Vi magra rugazlier de negative, ha, ola sunt darus, hoi, da, ehmaru, da, ești ce-n curs n-am taurebulevi. Chatev și ertoi, bianda, hoi, se hmare, bianda, ramagaria, si, da, nu, zahambe, vrei, ha, hoi, hmare, vite, ertoanic, ra. Didi Madlova. Online, ai, gjgupi, ki? Cuala feria aris online. Gupit cursis da cuala feria online. Și o tam dumare ba homi gime meditația. N-a hai trogoi ragața. Ce în cuala feria sori sa helebiru da uza hotu ketesia ho. Dumare ba aris. Dumare ba aris gaun zreula gidoma. Meditația aris meditațiurim dugomare oba. Aris acta ahla copna. Ați scoșim copoba. Aris meditațiurim dugomare oba. Ai merut cu neha gela para ca evident cu un mismet. Da, tu când ați oși hart, tu când meditațiul nu gomare oba și hart. Da, vid. Ar meditațiul nu gomare oba mascuia. Rom rodis ați oart, acta ahla, ați oși. Dumare va nici neau zrom, gaun zreu la drot sa zi hart. E să nu dumare va. Magra meditația se zahe n-am dumare va, gaun zreu la gidomas. Ce a halkit, hoi, via?
Ho, șotam dumare, ho, nu ertegi, magazin zahin. Meditația, rungat, nu utarbuno, tu. Schrași să tu și sahelia. Ce e nertigundi, art? Minda, moctele, timas, dresul, îți trebuie. Hoal din lidan, da, îți trebuie să vorbi și obi si sarap. Mice, ma, o gondi kneva, tau din zana, du ili să vorbi și obi. Da, ce am de gheorșabat, da, îți trebuie, tai în hutcuirian, tu ini su argi șeps. O, orșabat, tu ai nu ca ești energie, ule bi, knevit. Ro, argi șebi, adu ila gamo ghividet. Rai, tot deva situație, zrodi sa centui su, ertih deva, o la peri. Nu alba te interesezi dacă ar gua. Da, e interes supra du energie oba ițuiesc, ra. Incitra aris, realurat, mizez aris, mizez mholdertia. Ro adamian, tau și sis, și gamu cop zedmen, stresis hormons. Coela perit sudi, hleba amit. Nebis mie rad, adamian, isheu și urevs, urevs am caros ahma, urevs magalita draga turtier, tobebi urevs, nebis mie jam teloba urevs, tura urevs, es aris gamu soeuli zedmen, stresis hormonit. Dar tu când tu gândi atunci gazul ier, de gajam tel, de da, rau nebismei ram, tau visit gamostor, de imunitate amușau des, da, cu el a pieri amușau des, ubrau da, garun da gamocot, stresis hormoni, da gamocot bednere vis hormone. Ki depresie is hoherter tipornha, o, mets minda. Rau, mega, girce, tru, ceaier, tot, deta spica, arts, hore, ba, șed, slit, ra, geres, pasi, țara, periar, ar, se subrau simboluri pasi, arom, adamian, ma, es, pasi, cimitu, adev, s-o, tu, cum, es, pasi, roare, dos, cum, ari, var, gișev, dit, da, mi-a to, e, dit, ce, scuit, au, tam, var, gișev, dar, odată, adamian, pasi, dit, pirul, ric, și, var, gișev, ar, scuit, au, da, unda, ru, istan, ca, șeir, gos. Da, mea ore rixi, kide magari isarilo, e samkaros canonia, rot kwen puli rashit gada ihadet, ist kwenia, canonierat. Da, canonierat kweniru aragat, sodna e zan magari, ufraduilat modis, rat kwen tan. Da, mea magari dupasot hovardi șebdi zan bevs, da, nu rau e vardi șobden, ra. Da, bo, el și am uitat, da, da, picrob de oas tavi hovarda oan nebu am cuela pe scoi, mi dor pasianis pe câteva ar mindoda. Mindoda ro cuela stui supasot da uhmare bodi, da, vero uhmare bodi, ra upasot. Magram, ce am zis, nu am pus-o în mod ideal. Adam mi-a cu el a spus, lui Sașualeba, s-a pus-o mi-i gosesc sodna mara. Pus-o în mi-i gosesc sodna zandi di șroma unda ceadu, si mi-i torme zandi di șroma ceaude. Sare tot filistan zaudi, dam artovi haudi, dam holo ce am zis, auzi mușa haudi, dam raun. Zandi di șroma ceaude, rada. E ham șroma, ce-n, caduile bul sahit, tan ce-n energias, tan ce-n practicas. Gatsuit aduila, dar aduila tkonde, ce de gebi. Mețminda, mețminda. Gelo debit, curse, gelo debit, hoa dilidam vițrept, davale bebs. Rogor, unda gamocot bednerevis hormone, bine. Ramadan imi-a video, m-a spus, am zis, ce-a cerili, otri bednerevis hormone, ai endorfin, dopamin, serotonin, oxitocini. Da, scoate scoare, că se vede gamoi, cu oxitocini, ar fi hormone, hormoni, rodi sa ciuen, guihuars, nifti, guihuars, scenariu, guihuars, hovel, guihuars, toată, mi-a nimic guihuars, da, salun, da, guihuars, des. Ciuen, scheu și gamoi, cu oxitocini. Și am de ghi hormonia dopamin, dopamin, iar miznis mi-a hormoni. Ogon, eharut, cu enragața, amasu, ureb, da, ghihariat, eset mizinis mihteva, imitorom adamen, sumagles, imizan, tutgan, mitareba. Dar eu zic, cu enragața, imetsnep, cu enragața, dopamin, gamo, gopat. Ce am de gars, endorfini, endorfini, ai magalitat. Ai sicilistros, da, tirilistros, orivetros, gamo, gopat, endorfini. Endorfini, gamo, gopat, fizicul reactor, bistros, da, endorfini, ai zlierit, că eu gamo, cu cevelis. Traumistros, se tu endorfini, gamo, gopile, traumasuri, zgros, adamen. Serotonini. Serotonini gamoiqopa madlierebisas, gamoiqopa mzis shukze. Da, vse, nu e 4 hormoni. Amaz bevri videoebi moqs, chat, ert 3 video moqs amaze da nu khangzlivi tema da zustad amaz vavardishep tan chven kursebze. Ogund ert hormonze ro imushaos adamianma, minimum 2 nakhivar jirdeba ro is chveva gaxtes.
Da, ეგეთი Loretta Broiling-ი არის, უახლესი გენეტიკის მეცნიერია, ქალია ეგეთი და მაგას აქვს რა ჰორმონებზე მუშაობების ისინი. Da, ეგაა, რომ თქვენ ნახევარი ჭირდება. Так, მინდა, მინდა. Როგორ უნდა გამოვყოთ ბედნიერების ჰორმონები? Აი ესე რა. Ჩემ ვიდეოებს უყურებთ და მიხვდებით. Ან კურსზე ჩაერთვეთ და გასწავლით. Როგორ ჩავერთო და ფასი? ფასი 6 კვირიანი კურსის ფასი არის 299 ლარი. Კურსი რომ ჩაერთოთ, უნდა მოგწეროთ აკადემიის გვერდს. Აი მოგწერთ პირადად შეტყობინებაში, აი აქ ამ აკადემიან მოგწერათ. Შოთა სულ შიშები მაქვს, როგორ იქნებიან ოჯახის წევრები, როგორ მოიშოროს, როგორ მოიშოროს ვიცი რომ აზ დიდი ძალ აქვს მირჩი რამე. Აი თქვენ ხო ჩვენ კურსებზე ხართ და აი მას რომ გამოყოფთ, ნახეთ როგორი რაღაცა შიშები არის ნეგატიური განცდა. Და ჩვენ თუ შიშებს ვამეორებთ, ის ჩვევახდება და ჩვენ შეულ სტრესის ჰორმონებს ჭიპავთ. Და ეს შიშები რო გაქრეს და შედეგად ჩვენ კიდე სხვა ნეგატიური აზრები დაგვებადება, იმიტომ რომ ეს შიში იზიდავს თავის ძმაკაც აზრებს, იგივე ვიბრაციის აზრებს. Და ჩვენ თუ გვინდა რომ მაღალ ვიბრაციებში გადავიდეთ, უნდა დავიწყოთ მაღალ ვიბრაციული აზრების წარმოება, მაგალითად მადლიერები ვიყოთ. პირველად მე რომ მითხრეს მადლიერება. Ანუ დეპრესიაშიო, იმიტომ ხარო რომ წავიკითხე რომ დეპრესიაში იმიტომ ვარდება ადამიანი რომ კარგავს მადლიერების და სიყვარულის განცდასო. Და დეპრესიიდან რომ გამოვიდეს, მადლიერება უნდა აკეთოსო. Და პირველად ვიფიქრე რა სისულელეა ეს ვინ დაწერა. Როგორ შეიძლება მადლობა ადამიანი კარგად გახადოს თქო. Და ნუ ეგ ადამიანი რომ ვერ იაზროს იქ მადლობა კი არა მადლიერებაა და მადლიერება გამოყოფს იმას რა ქვია ბედნიერების ჰორმონს სეროტონინს. წარმოიდგინეთ, როცა გულით მადლიერი ხართ და აი რომ გძნობთ ამ მადლიერებას, აი ეს არის სეროტონინი, რომ შეიგრძნოთ, აი სხეულით რომ მადლიერი ხართ, აი ეგ არის მადლიერება და სეროტონინი გამოიყოფა მაგ დროს. და ამ კურსების განმავლობაში თქვენ სისხლში გადმოვა ბევრი ბედნიერების ჰორმონი გაივსება და ყველა ნეგატიური რაღაცები გაქრება. Და ეს ჩვენი კურსების მაგისტრის არის. Უმაგრესი ადამიანი ხარ ძმაო, შენ რასაც თქვენი გუნდი აკეთებთ უანგაროდ და შენ რავი სიტყვები არ მყოფნის. დღეს ბევრი ადამიანი იტანჯება კაკრას იმის გამო რომ არ იციან, არ ვიცი როგორ ამ ჭაობიდან და თქვენი დახმარება ძალიან დიდი. Ნაცვალ მადლობა დიდი. ეს პირველი კურსი რომ დასრულდება, ალბათ გაგრძელდება მომდევნო კურსები, ხო, ანუ ყველა კურსი. კი, ვისაც სურვილი აქვს ყველა კურსი გაივლის, რა თქმა უნდა. Რა ღირს ახლა შემოგიერთდით. Დღეს ვიწყებთ, დღეს დავიწყეთ კურსები, ანუ დღეს ჩათი შევქმენი, ხვალდილიდან ხუთ დღეს ღამე შევქმნი კიდე ჯგუფს, ან ხვალდილით შევქმნი ჯგუფს, ახლა უკვე გვიანია და ხვალდილიდან მიიღებთ დავალებებს. ან ანჯობია დღეს შევქმნი, იმიტომ რომ დილით დავალებას მიიღებთ ეგრევე. Და თუ გინდათ რომ ჩაერთოთ ჩვენ კურსებში, 6 კვირიანი კურსი იქნება. Არის ფსიქიკის გაჯანმრთელების კურსი, რომ თქვენ მართოთ თქვენი ფიზიკური სხეული, მართოთ თქვენი გონება და გამოყოთ ხოლოდ ბედნიერების ჰორმონები, რა, ანუ სტრესში რო არ გყავდეთ თქვენი თავი. იმიტომ რომ ეს არა მნიშვნელოვანი. როგორ მდგომარეობაში ამყოფებთ თქვენ თავს? თუ თქვენი თავი მუდმივად სტრესში გყავთ, ნუ ეს ცუდია რა, და დასუსტდებით. Ნუ ადამიანები გაუცნობიერებად ამყოფებენ თავის თავს სტრესში. შოკოლადის შამის დროსაც გამოიყოფა. კი, შავ შოკოლადზე გამოიყოფა. Და ძალიან მაგარი ამაზე ჩემ ვიდეოებში მოყოლილი მაქვს. Норма თურმე არის 30 გრამი შავი შოკოლადის და ერთი ფილა შოკოლადი არის 90 გრამი. Ანუ ერთი ფილა შოკოლადი რო 3 დღის განმავლობაში ჭამოთ, კარგია რა, ანუ დადებითად იმოქმედებს თქვენზე. მე ხუთე კურსზე ვარ, ძალიან კარგად. Aravin aravis araferis azalevs shedegit geba varjishit. Shromit da siqvarulit damijeri amadze kar investitsias veraferis chadebt. Madloba shon. Tkveni gvari da saheli mogtseret tu sheileba rom YouTube-ze gnakhot.
Și otahi haze. Online xdeba și otatu sadme unda viarot teritoriul ad sad hart. Online, online xdeba, online curse vian. Și otahi haze, ai să ceați arăt că Madlova Hareva. YouTube ze chat zare tegre da moagdebs, chota khikhad. Gamovtsade da 100% getankhmevit, umadoba qupavs adamians, magarian. Dia online kursebia da khvadili da miqebt. Borchgalo ak tavar fotot. Jo. Mshidobiani game qvelas da daglozot upalma. Minda qvelas kargad ikot. Genatsvale, adoba. Mă visurebdi surulebs ubralod ragats moxta chems khovrebash da akhla vegar vaketeb vizualizatsias, amiton upro mishnelovania koncentrirebis da vizualizatsiis savardishovebi, ratkoma unda ki. Anu realurad ra aris, es pirveli saphekhuri aris imistvis, rom adamiani depresiidan gamovides, rom mere surulebi aisrulos. Imiton rom es pirveli saphekhuri tu ar gaiara da tu tavi ar marta da depresiidan ar gamovide, is surulebs ver aisrulebs. Da, mă gândeam, e spirul lui Safe Huriesa. Sagam și dobi sa ori dreia rați pe patara aseva mimicu, da. Tuti hurși. Iz ojahi sa ori i hoț lebi a pahau da da, ertmanet fis guesmo da. Ise ganuica de rom depresia și ceauardi rog rușelu taus. Braut, mi-am rebloba unda condes rumes, schorebat, arma valia, da, da, mi-am nebi, mi di anda, modi anda. Braut, mi-am rebloba unda condes, huela prisra. Da, nu este mi-am rebloba, ca gizardot, pe dinere vis hormone bitu, unda gazlierot, cu enitavi. Specialul, dar cu idul oprom rame, viperviul, epzan. Sau că se scoarșeotă. Zalian didi madlova. Zalian didi madlova. Madlova s-a interesat cu gai harnet. Ui, ramdeni hani sau brob, sat na heori sau brob, dar ise mi hari a holme, rodros, e gar sau amcine. Modi tai ceavi kit ha mașina asta, dacă nu știu de pe vit, cu el a zalian didi si hoarulit. Madlova s-a interesat cu gai harnet. Zalian s-a interesat la ei, zalian didi si curs ca o la la ei. Zalian didi madlova gulebis tvis, didi siqvarulit, dagemshidobebit qvelas. Zalian miqvarxart. Dava droebit da kursebze gelodebit chventan. Moqzeret akademiis kvertze da gipasxebt qvelas. Droebit.